ღამე მშვიდობისა. საქართველოში 4 თვეში არჩევნებია, თუმცა წინასაარჩევნო ატმოსფერო ჯერ კიდევ აგვიანებს. ყველა მეტნაკლებად მოდუნებულია. შესაძლოა ჰაერში ტემპერატურის მატების გამო არის კლებადი საარჩევნო ტემპერატურა. მაგრამ ცხელა თუ არა, წინ მაინც მთავარი არჩევნებია და ცვლილებების უცვლელი სურვილი. რაზეც ყველა შეთანხმებულია. ოცნება ისევ რუსული გეგმის ავანგარდშია და გესტა ფერს არიცვლის. ამასობაში კი სულ უფრო რეალური ხდება ევროინტეგრაციის ჩაშლის საფრთხე. თუმცა ოცნებაზე ყველაფერი დიდი ხანია ცნობილია, ამიტომ მათი პოლიტიკური თამაშები აღარავის აკვირვებს. ოპოზიციურ რიგებში კი გადალაგების მოლოდინია. რამდენი ცენტრი იქნება? 2, 3 თუ 4? ვიდრე პასუხი არ არსებობს ყველა ამ კითხვას, სვამს და ვსვამთ. ხალხი ისაველის პოლიტიკოსებს, იმას ელის, ვინ ვის დაუკავშირებს არჩევნო გზას და რამდენ ცენტრად გაიშლება ოპოზიციური ველი 2024-ის არჩევნებზე. მაგრამ არა მარტო. ხალხს ყველაზე მეტად ის აინტერესებს, რა გეგმა აქვს ოპოზიციას და რას პირდებიან ამ მომრჩევალს. მოკლედ, დიდ პოლიტიკურ გადალაგებამდე წესით მხოლოდ რამდენიმე დღე რჩება. და ამის შემდეგ აღარ უნდა დაისვას კითხვა, რას გეგმავს ოპოზიცია. რადგან კონფიგურაციაზე მეტად შინაარსის მოლოდინი აქვს ყველას. დრო იწურება და ჩვენ უნდა გავიგოთ სიახლეების შესახებ. სხვათა შორის ამ სიახლებს პარტიები ანონსებენ კიდეც. რაც შეეხება სიახლებს ოცნებაში, სახელისუფლო გუნდში ბიძინა ივანიშვილი სულ მალე გამოაცხადებს მათთვის სამწუხარო ამბავს, რომელიც ჩვენთვის კარგი სანახაობა ნამდვილად იქნება. სათადარიგოები თამაში და მოქმედი მოთამაშეები სათადარიგოზე. საინტერესო პროცესის მოლოდინში ვართ, რომელიც საოცნებო გუნდში მალე დაიწყება. ეს გამის მთავარია მედია მამისე შვილი ვისაუბროთ იმაზე, როგორ ხვდებით ქვეყანაში 2024-ის არჩევნებს. ამის თავში შემოგთავაზებთ ინტერვიუებს პოლიტიკოსებთან, რომ გავიგოთ რა არის ოპოზიციის გეგმა და შინაარსობრივი ნაწილი, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს და ობიექტურად ხალხში ყველაზე მეტად ამიმართულებით არის მოლოდინი, იმიტომ რომ ქართული ოცნების შესახებ ყველამ ყველაფერი გაიგო. მაგრამ რას აპირებს ოპოზიცია ნამდვილად არის მნიშვნელოვანი. დღეს ამიმართულებით ჩვენ კითხვებს დავუსვამთ ანადოლიძეს, პარტია ხალხისთვის ლიდერს, შემდგომ იქნება ეკა ბესელიას ჩართვა, ის არის პარტია სამართლიანობისთვის ლიდერი და ვანო წერეთელი, პარტია ახალის ერთ-ერთი ლიდერი. ამ სამთან შემოგთავაზებთ ინტერვიუს და ღამის მთავარში ტრადიციული და ძალიან საინტერესო ახალგაზრდების რუბრიკა რასაკვირველია იქნება დღესაც და გავიგებთ ახალგაზრდების მოლოდინს და ახალგაზრდების პოზიციას. მაგრამ იქამდე დავიწყოთ ინტერვიუ ანადოლიზესთან, სწორედ ის გახსნის დღეს ღამის მთავარს. ანა, მოგესალმებით და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩემი ბევრი კითხვა დღეს შიდა პოლიტიკურ ველს და გადალაგებებს უკავშირდება, თუმცა იქამდე რასაკვირველია მინდა რომ ვისაუბროთ საგარეო ველზე, რა ხდება საქართველოსთან მიმართებაში და ძალიან არასახარბიელოა სურათი და ყოველთვის როდესაც ხვდები და როდესაც მაქვს ინტერვიუები პოლიტიკოსებთან, ახალი და ახალი სამწუხარო გადაწყვეტილებებია ცნობილი საქართველოს შესახებ ან ქართული ოცნების დამსახურებით. აი მაგალითად უმნიშვნელოვანესი რეზოლუცია, რომელიც ქართული ოცნების ხელმოწერის გარეშე დარჩა, იმიტომ რომ იმ რეზოლუციაში საუბარი იყო რუსულ კანონზე, რომელიც კი ფაქტობრივი მოცემულობაა ჩვენს ქვეყანაში, რომლის გამო მათ შორის დაასახიჩრეს ადამიანები. აი ამის გამო არ შეუერთდა ქართული ოცნების დელეგაცია ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს. აი ამ უარის, ამ ბოიკოტის ფონზე, რომელსაც ქართული ოცნება განაგრძობს, რას კარგავს ქვეყანა? რას კარგავს ხელისუფლება? ეს არ არის მნიშვნელოვანი. საქართველო რას კარგავს? კი, ზუსტად, მოგესალმებით. დიდი მადლობა ამ მოწვევისთვის. მართლა მაგედან უნდა დავიწყოთ, რომ ის ფასი, რომელსაც ჩვენ გადავიხდით როგორც ქვეყანა ამ ყველაფერში, თუ ეს ყველაფერი ჩაცემენტდება, ჯერჯერობით არ არის ჩაცემენტებული და ჩაბეტონებული, მაგრამ თუ ჩაცემენტდება ოქტომბრის შემდეგ, ეს ფასი სწორედაც დღეს უნდა გადავახთავინოთ ჩვენ ხელისუფლებას. აქ საუბარი სწორედ იმაზეა, რომ არაფორმალური მართლობა იმიტომ მოიგონა ბიძინა ივანიშვილმა თავისთავად, რა არის, რომ მე ვმართავ, მაგრამ ხელს არაფერს არ ვაწე. ეს იყო თავიდანვე სიმბოლო იმისი, რომ მას არ სურდა არაფერზე, არავითარ გადაწყვეტილებაზე ფასის გადახდა. თორემ იმ პასუხისგებლობას მაინც აიღებდა ამ წლების განმავლობაში, რომ ოფიციალურად თვითონ აიღებდა პასუხისგებლობას ყველაფერზე, რაც მოხდა ქვეყანაში. მას აწყობს ეს, თან არის, თან არ არის. მაგრამ რა უნდა გაკეთდეს ახლა და აუცილებლად გაკეთდება ეს? გასაგებია, რომ ჩვენ შეიძლება ამას უფრო სწრაფად ველით, მაგრამ ნახეთ, როდესაც ქვეყანა არის დემოკრატიული, იქ არის ბევრი სამინისტრო, ბევრი დეპარტამენტი, იქ არის ამერიკის პრეზიდენტი, იქ არის თეთრი სახლი, ანუ ადმინისტრაცია, იქ არის საგარეო საქმეთა სამინისტრო.
Magram, au ampas, es khelisupleba autsleblat gadaixtis, iskerada is rom mamatma she გამოცვალეს საუბარი შეარბილეს და ეხლა ისეთი აი ჩასახუტებლები არიან აი ვარდისფერები რომ აი ფაფუკი და ესეთი რომ აი მე ამერიკასთან არაფერი არ შეცვლი და ყველაფერი კარგად არის ეს ამის ნიშანია რომ მათ ძალიან კარგად იციან რომ ძალიან დიდი გულისწყრომა დაიმსახურეს შიგნით ამომრჩეველის თუ მანამდე რაღაც შანსი მაინც ჰქონდათ კი მოსყიდვით კი ჩაწყობით კი დაშინებით მაგრამ რაღაც შანსი მაინც ჰქონდათ რომ ასულიყვნენ რაღაცა მართველ უმრავლესობამდე პირიქით ამ კანონით ეს ყველაფერი დაკარგეს მათ და თან არიან სერიოზულ საერთაშორისო იზოლაციაში ისეთ იზოლაციაში რომ ნახეთ რამდენიმე არხი არსებობს მეორე სახელმწიფოსთან როგორ ალაგებ ურთიერთობას ხო პოლიტიკური დიპლომატიური და აი ესეთი პირადი ამავე დროს უსაფრთხოების ხელმძღვანელის გაგზავნა რომელიც დაუგე კი კითხეს რომ დაგეგმილი იყო მაგრამ ატყვი ცოდიკი რო აფრინეს რო აფრინეს ეს უკვე რა ეს ნიშნავს რა ის არხი ჩაკეტილია დიპლომატიური ჩაკეტილია და დარჩა აი ეს საშუალება რომ იქნებ რამე კარზე დავაკაკუნოთ და ვინმემ გაგვიღოს. ან შესაძლოა ბევრიც დასანქცირებულია და მომლაპარაკებელი აღარ დარჩა, იმიტომ რომ აი ამერიკის საელჩოს მიღებაზე ქართული ოცნების სიმრავლე იყო ხოლმე, აი ლიდერთა სიჭარბე, მაგრამ გუშინ ასე არ იყო, კი, როგორ არ იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, მაგრამ რადიკალურად შემცირებული დოზით და რაოდენობით და შეიძლება ლილუაშვილი არის ამ ეტაპზე უსაფრთხო ამ მიმართულებით. შეიძლება, შეიძლება გარდა ამისა იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ზოგადად გვაქვს ძალიან ბევრი აი მე ნამუშევარი ხო ვარ სახელმწიფო სტრუქტურებში ყველა ვიცით რომ თავარი აქ რა არის კიდევ თავარი ის არის რომ ჩვენი დასავლური კურსი მარტო კონსტიტუცია კი არ არის და ამავე დროს მარტო ხალხის განწყობა არ არის და მარტო კულტურა არ არის ჩვენი საჯარო სამსახური ჩამოყალიბდა პრო დასავლურად იქ მუშაობს აი მაგალითად ეხა თავდაცვის სამინისტროში ხო დეპარტამენტებია, რომლებიც წლები ასე, აი საათივით არის აწყობილი ნატოსთან ურთიერთობის სისტემა. საათივით არის აწყობილი ევროკავშირთან ურთიერთობის სისტემა. ხალხი გამოიზარდა ბოლო 20 წელია ამ ქვეყანაში, რომელიც უკვე სწორება აქვს დასავლეთი ევროკავშირი. ეხა მათ ეუბნებიან, რომ თქვენ დაადგეთო და უნდა ისწავლოთ დსთ, ის ოდეკაბე, რუსული და ამის შემოტრიალება გართულდება ძალიან. ამის შემოტრიალება გაუჭირდება ქართულ ოცნებას. ეს არის რაზეც ქართული სახელმწიფო დგას. მიღებას რაც შეეხება დაუბრუნდები თქვენ კითხვას. მიღებაზე ხა ვიღაცებმა თქვეს, რომ აი მე ეხლა ჩამოფრინდი. კი, იმიტომ რომ თანამშრომლობა ჩვენ სახელმწიფოსთან არ შეჩერებულა. ღმერთმა დაგვიფაროს. ის მე ღმერთმა დაგვიფაროს, არც მინდა ეს წარმოვიდგინო. სახელმწიფო დონეზე თანამდებობა გაგრძელდება, თანამშრომლობა გაგრძელებულია, მაგრამ და ამას ხატყობს ის, რომ ამერიკის საელჩო არის თბილისში, შესაბამისად უმარტივესია, რომ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები არის, ანუ ეს ხიდები არ არის დამწვარი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ვიღაც უნდა იყოს ხელისუფლებიდან, ხო, ანუ ამაზე ყველა ვთანხმდებით, კომიკური იქნება. არავინ რომ აღარ იყოს ხელისუფლებიდან მისაწვევი და არავინ რომ არ მიიწვიონ, ამ შემთხვევაში უკვე ხო, დიპლომატიური სკანდალია და საერთოდ სხვა დონის ურთიერთობების გართულებაზე ვსაუბრობთ, გართულებაზეც აღარ, ურთიერთობების არქონაზე. აჰა. ნამდვილად და მაგრამ ეხა ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ესენი თვითონ ქართული ოცნება ბოლო დროს იმდენად მიხვდა, რომ ძალიან დაზიანებული არიან და შემოატრიალეს ეს საუბარი და აი მე ამერიკა, ამერიკა რომ ვისაც ეკნებოდა შანსი, რომ იქ ყოფილიყო ის იქ იქნებოდა და ნამდვილად არ მოაკლებდა თავის ხალხს self-edge-თან. აი ნამდვილად, როგორ რაღაცა მეათე ხარისხოვან კონფერენციაზე ჩადიან დასავლეთში, გერმანიაში და ინგლისში და იქიდან დებენ ფოტოებს საინფორმაციო საშუალებებში, რომ აჩვენონ, რომ არაფერი არ შეცვლილა, კაცო, არაფერი არ შეცვლილა. ანუ ჩემი ჩაგათვლა არის ესეთი. ამ ფონზე მაღალი თანამდებობის პირი ვინც იქ არისო, ვერ იყო. სავარაუდოდ არ დაპატიჟეს რა ეს არის ჩემი გათვლა. რაც შეეხება ამერიკასთან ურთიერთობებს, ეს არის ცალსახა, გზავნილი არის იქიდან ცალსახა. მეგობრებო, შემოატრიალეთ ეგ ავტობუსი. ჯერ კიდევ გაქვთ შანსი. სანქციები კიდევ იქნება და ეს მე პირველ წყაროდან ვიცი თითქმის რა. ეს სანქციები რომელიც გამოვიდა ეხლა
სწრაფად იყო გამოსაცემი და ამიტომ გამოიცა იმ საიმიგრაციო კანონმდებლობით, რომელსაც ხეთ არ შეიძლება სახელი და გვარის კმა, ხო? ეს ერთგვარი პირველი ტალღა. პირველი ტალღა. აუცილებლად იქნება მეორე ტალღა და ამჯერად მიდის მუშაობა სახაზინო დეპარტამენტ შორის, რომელიც კურირებს გადარიცხვებს ბანკებს და ასე შემდეგ ფულის გადაჭრებს. ანუ ფინანსური შეზღუდვები. ფინანსური შეზღუდვები და საიმიგრაციო ერთად. შეიძლება ნილუაშვილი ამიტომაც იყო იწასული, რომ იქნებ რაღაცნაირად ამ სიტუაციიდან დაეხსნა თავი. და სხვა შეიძლება ხო ქართული ეცნების ლიდერები, როდესაც ვეკითხებოდით თარიახის ინფორმაციის შესახებ, რომ აი იციან თუ არა მაგალითად ანრი ოხანაშვილთან, როდესაც ჰქონდა გასაუბრება, ანრი ოხანაშვილი ამბობდა, რომ მეილი არ მიმიღიაო და ხო მეილი არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ არ საჯაროვდება და შესაძლოა ადამიანმა მაშინ გაიგოს, რომ დასანქცირებული ამ შემთხვევაში ბატონმა ანრი ოხანაშვილმა, როდესაც ისწავა ამერიკაში. ხო ანუ ასეც მუშაობს ეს პრაქტიკა, მაგრამ არ ვიცით, ეს შემდეგი ომი ტალღა იქნება. აი ნატოში ინტეგრაციაზეც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ აი დღეს ვეცნობოდი სიახლეებს, რომლის მიხედვითაც უკრაინასთან ეს პროცესი არის ძალიან დაჩქარებული და საქართველო სამწუხაროდ თამაშგარე მდგომარეობაში აღმოჩნდა აქაც. ანუ ერთის მხრივ გართულებული ევროინტეგრაცია, აქეთ ნატოში ინტეგრაციაც შეფერხებული. აი საერთოდ საგარეო ველზე ჩვენი ქვეყნის პრესტიჟი როგორ გამოიყურება? ანდაც პრესტიჟს რომ შევეშვათ, ხო? ევროინტეგრაცია და ნატოში ინტეგრაცია რა არის? დაცულობა, უსაფრთხოება, ძალა. ანუ ამ ყველაფერს ჩვენ ვკარგავთ ამ წარუმატებელი სვლით, ხო, ამ პროცესში. კი, ჩვენ ძალიან დიდი რისკის ქვეშ ვართ დაყენებული და ეს რისკი არის, რომ ჩვენ რეალურად შეიძლება პირდაპირ კი არ ჩაგვაბარონ რუსეთს, არამედ ისე ჩაგვაბარონ, რომ ჩვენ ვიყოთ მარტო. ანუ თუ შექმნი პირობებს, რომ შენი მთავარი ძმაკაცი არ ან ვერ დაგეხმარება, ხო, ისეთ პირობებს შექმნი, რომ ვერ გეხმარება, ბუნებრივია ეს განაპირობებს იმას, რომ შენ აქ იქნები რეგიონში მარტო და ეს ისტორიულად საქართველოსთვის თავდებოდა იმპერიის მიერ ჩაყლაპვით. ამის დაშვება არ შეიძლება. ჩვენ გვჭირდება უსაფრთხოების ქოლგა ყველა შემთხვევაში. და ის იქიდან რასაც გვეუბნებიან დასავლეთიდან, ეხა ნახეთ როგორ არის. ანუ არ შეიძლება, რომ შენ აქედან იმას რა ქვია, ისროდე რაღაცებს, ქვეებს, კენჭებს ისროდე, ლანძღავდე, ხო? ამბობდე კატასტროფული განცხადებები. ამ განცხადებების მერე ამერიკას ილჩი რო არ გაიწვია საქართველოსთან, ეს მარტო იმიტომ მოხდა, რომ ის საქართველოს მხარდამჭერია და 90 წლიდან აქ არის მხარდამჭერის პროგრამები. ახლა გუშინ გააკეთა ბატონმა ცერცვაძემ ჯანდაცვისფეროდან განცხადება, რომ რამელიღაცა წლისთვისო ჰეპატიტი B და C-ს აღმოფხვრის მაჩვენებლებით საქართველო იქნება პირველი. სვავ კითხვას. საიდან ეს პროგრამები სულ უცხოეთის დაფინანსებით არის გაკეთებული? ის პროგრამები, რომელსაც ის უდიდესის, ეს გუშინ გამახსენდა უბრალოდ, ის უსერიოზულესი პრობლემა, რაც იყო საქართველოში, ეს უბედურება, ჰეპატიტი და აქედან გამოწეული სიღარიბე, უმაშევრობა, უფულობა და სიცოცხლე და გარდაცვალება, ეს ყველაფერი ამერიკის ფინანსური დახმარებით, ევროკავშირის ფინანსური დახმარებით აღმოიფხვრა. ანუ როგორ აკეთებს შენ ამას განცხადებას და იქვე არ ამბობ, რომ მეგობრებო, ეს იმითო გაკეთდა, რომ ამერიკა დაგვიდგა და გადაწყდა, რომ აი ეგ პირველად გზები იქნებით, თუ ვიქნებით, ეს ჩვენი მეგობრობის დამსახურება. ანუ ჩვენი იზოლაციაში დარჩენა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თან დაკარგული დრო მეორე პრობლემა. ნახეთ, ხშირად ამბობენ ხოლმე ხალხში: ბიზნეს არსად არ ეჩქარება. არა, მე მესმის, მას არსად არ ეჩქარება. რატო უნდა ეჩქარებოდეს? ანუ სამსახურშია წასასვლელი, ბავშვის სტიპენდია, გადასარიცხი, თუ რა ვიცი მე, ფული უნდა შეა გამოიმუშაოს და რაღაცა იყიდოს ახალი ჩანთა ბავშვისთვის, ხო? მაგრამ ჩვენ ქვეყანა მიწის ნაკვეთივით აქვს საქართველო, მას არ ეჩქარება. ანუ ხალხს არ ეჩქარება და ხალხს რა უნდა? ჩვენ ხო ამაზე ვსაუბრობთ. ზუსტად მაგას ვამბობთ. ანუ ამავე დროს ჩვენ ძალიან გვეჩქარება, ჩვენ განვითარება ძალიან გვეჩქარება. მთელი მსოფლიო ვითარდება, სასწაული კონგრესებია, შეხვედრებია, მსოფლიოს მასშტაბით ახალი ინოვაციები შემოდის და ეს არის ერთი ქვეყანა, რომელიც აი ამ გადაწყვეტილების გამო კიდევ და კიდევ ზიანდება დროის თვალსაზრისით. აქედან ხალხი, რომელიც ეძებს შესაძლებლობებს წავა
და რომც შევცვალოთ ესენი და მალე არ შევცვალოთ, მე ცალ-ცალკე მოგვიწევს ყველა იმ ტვინის დაბრუნება, რომელიც საქართველოსთან ისედაც წასულია, მაგრამ კიდე წავა. ხვდები? კიდე ეს ასევე დროსთან არის დაკავშირებული, რომელიც არ აქვს საქართველოს აბსოლუტურად გეთანხმებით, ანა რომ უმნიშვნელოვანესი დახმარებებია ჩვენი უცხოელი პარტნიორების მხრიდან და ყველა სფეროში ამაზე დაწვრილმანება არ ღირს, იმიტომ რომ ნებისმიერ სფერო, რომელიც არ უნდა განვიხილოთ, იქ არის პროგრამები, რომლებიც ხორციელდება საქართველოსში და ჩვენი უცხოური მეგობრების დამსახურებით. თქვენ არჩევნები ახსენეთ და არჩევნებზე მინდათ რომ დღეს ყველაზე დიდი დოზით ვისაუბროთ ამ ეთერში, იმიტომ რომ ნამდვილად უმნიშვნელოვანესია ის პროცესი და უმნიშვნელოვანესია ამ არჩევნების მნიშვნელობაც, ხო? ანუ ამაზე პრინციპული არჩევნები ჯერ ალბათ არ ყოფილა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ახლა იქნება 4 თვეში და სხვათაშორის ეუთოს რეზოლუციაში ამაზე არის საუბარი, რომ უმნიშვნელოვანი ამ არჩევნებზე დაკვირვება მისი შინაარსობრივი მდგენელიდან გამომდინარე ძალიან აქტიური დაკვირვება რა იქნება 2024-ში. თქვენ როგორი სამზადისი გაქვთ არჩევნებისთვის, იმიტომ რომ ასე თუ ისე მესმის რომ წინა საარჩევნო კამპანია ასე ოფიციალურად არ დაწყებულა, მაგრამ მაინც თითქოს სიწყნარეა არაბუნებრივი იმ ისტორიული მოცემულობისთვის, რომლის წინაშეც ჩვენ ყველა ვდგავართ. კი, მე მაქვს ამის ახსნა და სანამ გავაგზავნებ ერთი რაღაცის თქმა მინდო და ასევე რუსეთზე. ეს ტერმინი, რომელიც შემოიღო კობახიძემ, გადატვირთვა და აი როგორ ესე იგი წარმოუდგენელია უახლეს ისტორიაში, ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს ტერმინი გამოიყენებოდა რუსეთთან მიმართებაში. ანუ არ ვიცი, ხო დასასმელია კითხვა. შენ გინდა რაღაცა ურთიერთობა შეცვალო და ერთადერთ ტერმინს იყენებ, გადატვირთვის ტერმინი მოი. როდესაც თვითონ ხარ გადასატვირთი. არა, ჯერ ეს ერთი, მაგრამ ამას თავი თუ დავნება, რატომ მოგაგ სიტყვა და ტერმინი, რომელიც გამოყენებული იყო და თან სუდად პუტინთან მიმართებაში. 2009 წელს დაიწყო ობამას ადმინისტრაციამ სადა გადატვირთვა. მე ეს გადატვირთვა კარგად ჩანდა, რომ ის უნდა ყოფილიყო პერიზა გრუსკა და გადაიქცა პირი გრუსკა თვითონ რუსულად, იმიტომ რომ ეს ლავროვმა თქვა, რომ პირი გრუსკა იქნება. გადაიწვა ეს ურთიერთობები და ეს ტერმინი ეხებოდა პუტინს და რუსეთს და შენ ხარ ხელისუფალი, რომელიც ამბობს, ანუ მაშინ ამართლა ან ეს არის რუსული ამბავი? ან ეს არის პირდაპირ რუსული ამბავი, იმიტომ რომ ეხლა კონცეფციებში როგორ შეიძლება რომ მაინდამაინც იმას მიადგა, რომელიც პუტინს ეხება? ოღონდ გონდები ან დაგროვდა, როდესაც ვამბობთ ქართული ოცნების და რუსეთის კვეთაზე, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვხედავთ, რომ რუსული პოლიტიკა კეთდება საქართველოში და ანუ აბსოლუტურად უნისონშია განცხადება, აი როგორ შეიძლება რომ რუსი მაღალჩინოსნები რასაც ამბობენ, იმას იმეორებდეს ყველა პრემიერი იმის მიუხედავად რა ქვია და რა გვარია, იმიტომ რომ ბევრი პრემიერი გამოცვალა ბატონმა ბიძინა, მაგრამ ანუ მეთოდოლოგია არ ეცვლება ხელწერაც რუსული, ანუ გონი ან უნდა მოვაშოროთ წინადადებებს, იმიტომ რომ ანუ თვისობრივად რუსულია ყველაფერი, რასაც ოცნება აკეთებს. კი, და უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ ან ინტელექტუალური სიღარიბე ათქოროს, მაგრამ ვერ მოი და ალბათ და არის აქ. ხო, და რუსული ამბავი ერთად. ესე ჩუმი. კი, და არჩევნების სამზადისი. ესე მეთქვა. ხო, მე მაქვს ახსნა რატომ ვართ ახლა ასე და ძალიან ირახან ვარ მე თვითონ ჩართული და ძალიან აქტიურად და აბსოლუტურად გადატვირთული ვარ არა მარტო მე, ყველა ოპოზიციური პარტია, რომელიც მონაწილეობს კონსულტაციებში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან რთული პროცესი. რატო? იმიტომ რომ აქ არის ყველაფერი ძალიან ახალი რაგაგებით. ჩვენ ყოველთვის გვყავდა პირველი არჩევნები, გარდა იმისა, რომ ეს სხვანაირი არჩევნებია და ასე შემდეგ. ადვილი იყო ეს შეთანხმები, რატო არ ჩანდა ესე მაინდამაინც ეს ყველაფერი სირთული? იმიტომ რომ იყო ყოველთვის დიდი ლიდერი და მის გარშემო დალაგებული პატარა პარტიები. 2003 წელი, სააკაშვილი და პარტიები, 2012 წელი და ეს არის არჩევნები, რომელიც სადაც პარტიები ვართ მეტნაკ არის ნაციონალური მოძრაობა, მეტნაკლებად ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ანუ ხო იცით ის რა ქვია, პატიმრის დილემა, ეგეთი თამაშია რა, ლოგიკური თამაშია, ორ პატიმარს დაიჭერდა, უნდა გამოიცნო ვინ ვის მოელაპარაკე, ვინ მოელაპარაკება ციხის ტუსა. ეხლა ჩვენ ვართ რაღაც 13. ანუ ჩვენს წინაშეა დაახლოებით რომ დავითვალე კვალიფიციურად, დაახლოებით 13 პარტია,
რომელიც არის უ ინტენსიურეს მონაპარაკებებში ჩართული ერთმანეთთან. აქ პრობლემა რა ხდება? კულისებს მიღმა რა ხდება? იმიტომ რომ ყველა ველოდებით ერთი არის 8 ივლისინა თქვამი და ამ თარიღს ველოდებით რომ გამოიკვეთოს რაღაც კონტურები, ეს გულისხმობ იმ დოკუმენტს, რომელსაც ბრიუსელში მოაწერეს პარტიებმა ხელი, თქვენ ამ დოკუმენტს როგორც მე ვიცი არ შეერთები ხართ, შეიძლება ვწდები და აი რა ხდება კულისებში, ეს სამუშაო პროცესი საინტერესოა, ვინ ესაუბრებით ერთმანეთს და აი თქვენ ვისთან გაქვთ უფრო მეტად თანაკვეთის წერტილები, იმიტომ რომ პროცესში ჩანს რომ აი ვიღაცასთან ერთად საარჩევნო ასპარეზობაში შესაძლოა არ გამოგივიდეს მთელი რიგი განსხვავებების გამო. აი თქვენი შემთხვევა როგორია? ხო, ერთი რაღაც უნდა მოუყვე მე რომ მე აქამდე სხვათაშორის ყავს ბევრი ამ ეტაპზე არის ბევრი პარტია რომელთანაც საქმიანი მოლაპარაკებები მიმდინარეობს და სხვათაშორის ეს პროცესთან ახლა კი არა კარგახანია იანვრიდან გრძელდება რა მაგრამ სხვადასხვა ინტენსივობით მე გაჩერდა იმიტომ რომ ყველა ქუჩაში ვიყავით რატო იმიტომ რომ არის ხომ არის ეგეთი ფსიქოლოგიური ექსპერიმენტი ყველაზე მეტად რომელ აი საბავშვო მოედანზე რომელი ბავშვი იქნება წარმატებული რომ ექსპერიმენტია ჩატარებული ჯორდან პიტერსონი ყובה ამაზე ძალიან კარგად ფსიქოლოგი ის ბავში რომელთანაც თამაში ყველაზე მეტ ბავშს უნდა ამბობენ რომ ის ანუ მას გამოსდის ურთიერთობა ჩვენ შემთხვევაში სადმევდივარ თქვენ კითხვამდე რომ იმიტომ მოხდა ესე რომ მე მაქვს კარგი სამუშაო ურთიერთობები და კარგი პროცესი მიმდინარეობს რომ არ მახასიათებს კონსულტაციაზე ლაპარაკი. მხოლოდ მოსმენა? არა, კონსულტაციებზე საუბარი არ მახასიათებს. არ საუბრობ საჯაროდ მე. არ ხო, ხო, არ მახასიათებს, იმიტომ რომ აი 20-ში იყო კონსულტაციები, 21-ში იყო კონსულტაციები სულ და არ არსებობს შემთხვევა რომ მე ეს ავდექი და ტელევიზორში მოვყევი. აი ცი რა მაინტერესებს. ამიტომ მოვყვები ზოგადად კონკურენტში. ან რაიბლისის შემდგომ რაც იქნება ამაში არის თუ არა თქვენი პარტია პირადად თქვენ აქტიურად ჩართული მეტნაკლებად ჩვენ რომ ვიცოდეთ რომელი მოთამაშეები ცდილობენ ერთმანეთთან გარკვევას აი საარჩევნო ურთიერთობების ჩამოყალიბებას კი ბატონო ხო და აი ზოგადად მოგახსენებთ რა თქმა უნდა სიამოვნებით ეგ მნიშვნელოვანია ხო პირველი ამ წერილს რაც შეეხება ამ რაიბლისის დეკლარაციას ხელი მოაწერეს პარტიებმა რომლებიც იყვნენ ბრიუსელში კონკრეტულად ევროპის სახალხო პარტიის მოწვევით ეს არის კონკრეტული გაერთიანება ჩვენ მანდ არა ვართ ჩვენ ვართ უფრო სოციალ-დემოკრატებში ამიტომ მე ამ შემადგენლობაში არ ვიყავი ეხლა რომ მქონოდა საშუალება დაუთქვევდი თუ არა ასეთ თარიღს ალბათ არა თუმცა ვინც დათქვა ეს თარიღი გასაგებია მათ ალბათ იციან რომ ეს თარიღი ესეთი მნიშვნელოვანია და მე წარმატებებს ვუსურებ მათ სრულიად ეს პროცესი თუ დაიწყება ორშაბათიდან ძალიან კარგია ჩვენ მონაწილეობთ სამუშაო პროცესში და ჩვენი გაძლიერების გამსხვილების პარტნიორობის შეთანხმება და ამბები აუცილებლად იქნება უახლოეს დღეებში. შეიძლება იყოს მისაღები ანა თქვენთვის, იმიტომ რომ ყველაზე ხშირად რაც გვესმის, რომ აი თქვათ ნაციონალური მოძრაობა და მის გარშემო ერთიანი სია არის ეს ვერსია. ძალიან ბევრი ამ იდეის კრიტიკოსი რომელიც ამბობს, რომ კი ნაციონალური მოძრაობა ამ მონაცემით არის თავარი ოპოზიციური პარტია, მაგრამ ყველაზე დიდი ნეგატივიც არის ამ პარტიის გარშემო და უნდა იყოს ალტერნატიული მესამე ცენტრი. თქვენ რომელი იდეის მომხრე ხართ? კი, მოგახსენებთ ახლა. პირველ რიგში ეს რო იყოს მართლა ჩვეულებრივი არჩევნები, აი რომ სადაც ჩვენ ვისაუბრებთ მინიმალურ ხელფასზე, ბაღები რატო არა გვაქვს ყოველას და საჯარო შესაბამისი რაოდენობით ჯანდაცვაზე აზარტულ თამაშებზე, მაშინ ჩვენ გვექნებოდა უფლება რომ ყოფილიყავით უფრო პრეტენზიული, ხო? და ვიტყოდით რომ აი ხა ეს ამასთან ვერ გავერთიანდები, იმიტომ რომ არ არის სოციალ-დემოკრატი ან მემარცხენე არ არის თანასწორობა არ არის. ახლა ამის საშუალება არ აქვს. თავარი რომელიც მე ვფიქრობ უნდა გავაკეთოთ და ავიდან მე ვამბობდი, იმისთვის საქმისთვის უნდა გავაკეთოთ. ეს არის რომ დავიცვათ ის მთავარი ფასეულობა რომელიც აქვს ჩვენ ამ მომრჩევლს აქამდე რომელიც ჰქონდა და რომლითაც ყოველთვის მანიპულირებდა ოცნება და ამჯერად ჩვენ შეგვიძლია არ მივცეთ ამ მანიპულების საშუალება რატომ მანიპულირებდა იმიტომ რომ დატოვებდა ორ გუნდს ოცნება ნაცები და მერე მოიგებდა ამის დატოვება არ შეიძლება და შესაბამისად არ შეიძლება რომ სახში დარჩეს ამ მომრჩეველი რომელიცთვის ნაციონალური მოძრაობა მიუღება. ეს ხალხი უნდა აუცილებლად მოვა. პირველ რიგში ეგენი არიან გაბრაზებული ქართულ ოცნებაზე. უკაცრავად ხა ერთია რომ ოცნებას ხმა არ მიეცი და მეორე რომ ხმა მიეცი კიდე და იბრძოლე და მე ეს მიიღე. ხო? ეს ხალხი გაბრაზებულია ქართულ ოცნებაზე. ეს ხალხი აუცილებლად მოვა არჩევნებზე. საჯარო მოხელეებიც მოვლენ არჩევნებზე.
არჩევნებზე. Matvis unda იყოს არჩევანი, ამიტომ მე ვსვამდი ამ კითხვას, რომ ვინც ემხრობოდა ერთიან სიარს, ჩემო ძვირფასო და საყვარელო ხალხო, გამოდით და მაჩვენეთ საწინააღმდეგო, ხო? Anu, მე გეტყვით მაგალითს, წინა არჩევნების, იმის წინა არჩევნების, კობულეთის, კასპის, რა ყველა არჩევნების, თუ გაქვთ საწინააღმდეგო ფოკუსი, ხო? Გამოდით და მაშინ ახსენით. ჯერჯერობით ეს არ არის, ამიტომ მე მგონი იქნება შინაარსობრივი, აი ამ გემოვნების მიხედვით რამდენიმე გაერთიანება, ზუსტად ციფრი არ ვიცი. აი თქვენსაც ხედავთ თქვენს თავს, აი მე გავიგე რომ რასაც ამბობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა იყოს იქ და ისე როგორც არის. ეს არის პარტია, რომელსაც აქვს ელექტორალური რესურსი. თქვენ ნაციონალურ მოძრაობას მიღმა ოპოზიციურ ველზე სად ხედავთ თქვენს თავს? ხო, მე ვხედავ ისეთ გაერთიანებაში და ვმუშაო ისეთ გაერთიანებაზე, რომელიც მაქსიმალურად საინტერესო და მისაღები იქნება ამ მოგრჩევისთვის. Anu, არ დავაჯახოთ ერთმანეთს პლუს მინუსი, არ გავაკეთოთ. საბოლოო ჯამში ყველა აღმოჩნდებით ნეტა შევწდე და CSKO-სთან 26 ოქტომბრის ღამეს CSKO-ს შენობასთან ალბათ ნეტა ვწდებოდი. მაგრამ დღეს მნიშვნელოვანია ისეთი შინაარსი, ისეთი გაერთიანება გავაკეთოთ, რომელიც ამორჩეულს ენთუზიაზმით მოიყვანს. მიუხედავთ იმისა, რომ ყოველას ერთი და იგივე სალაპარაკო გვექნება რა. ეს არის ევროპა, რუსეთი, ქარტია და რეალურად კარგი ცხოვრება რა, რომელიც მოაქვს ევროპას, ეს არის. ამიტომ ზუსტად რა თქმა უნდა ვერ დავასახელებ ჯერ, თან არ მინდა რომ გავთვალო, არ მინდა რომ ოცნებას მივწე გაუადვილო საქმე, სულს მივწე საქმე გაუადვილო და ყველაფერი წინასწარ თქვა და მინდა თან რომ რაც დახურულია დარჩეს დახურული, სანამ არ იქნება ის დღე როცა ამაზე ვისაუბრებთ. კეთილი, აი რამდენად ძლავრი იქნება ამას კითხავთ. მე მესმის რომ არასახელებთ კონკრეტულ სუბიექტებს თუ პარტიებს და გასაგებია თქვენი ეს სტრატეგია რომელიც გაქვთ არჩეული, მაგრამ აი რამდენად ძლავრი იქნება, რამდენად ბევრ პარტიას ან პოლიტიკურ სუბიექტს გაერთიანებს, ანუ კონსულტაციის მაგიდასთან ახლა ბევრი ადამიანი ხარ შემოკრებილი? კი, ძალიან ბევრი. და ისიც მინდა ვთქვა ცოტა გულის ტკივილით, რომ ჯერ მაინც როგორც ჩანს არ არის გადატეხილი ის, რომ ბევრ ხალხს რომელიც აქტიურია პოლიტიკაში, მაინც ეჭვიეპარება რომ პოლიტიკაში უნდა შემოვიდეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ღია ვართ, მე ღია ვარ, პარტია ღია, სია არ არსებობს, ანუ ვისაც უნდა რა ადგილი შემოვიდეს. ფასეულობების მხრივ ძალიან ბევრ ადამიანთან, ძალიან პარტიასთან მაკონსულტაცია, იმედი მე მქონდა უფრო განწყობინან, რომ ჰოპ. მაგრამ ადამიანები იქნებიან აუცილებლად ჩართული დაკავებული პარტიის. სხვათა შორის ეგ არის უცნაურად გადაწყდა. წინა არჩევნებში ხო იყო, რომ აი პარტიის დამკვირვებელი ვერ ვიქნები, პარტიის წარმომადგენელი, აი ეს გადაწყდა. სხვათა შორის წელს ძალიან ბევრი მოხალისე დამკვირვებელი იქნება და აი ახალგაზრდებმა პირდაპირ თქვენს, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია და ჩვენ აქ უნდა დავინახოთ ჩვენი თავი, თუნდაც მხოლოდ იმ ახალგაზრდებმა, რომლებიც რუსული კანონის საწინააღმდეგოდ ვიდექით რუს თავლაზე. ეს ძალიან დიდი ძალაა, ხო? ანუ ადამიანები, რომლებიც ინტენსიურად დაკვირდებიან, რა რა მოხდება საარჩევნო უბნებზე. მე გეტყვით, ეს არის უზარმაზარი ძალა, აი ჩვენთანაც ვინც მოდიან, ხო, აქ აქციის ხალხი. ეს არის ძალა, რომელიც 10-20-ების დაკირებულ მოხელეს. ჯობია, ეს არის კლასიკა, საბრძოლო ხელოვნების კლასიკა. მაკიაველი და ყველაფერი, სადაც წერია, რომ ერთი იდეოლოგიური ადამიანი ჯობნის. აბა ეხა ეს აქციები როგორ გამოვიდა, ხო, ამ აქციებმა როგორ შექმნა მოხდა? იმიტომ რომ იქ ვიყავით ხალხი, რომელსაც და იყო ხალხი, რომელიც შიშველი ხელები და მარტო სულით და მარტო წამსით, წმენით, რომ მათი საქმე მართალია იბძოდა, ხო? სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ გუშინ შევხვდა თუ არ ვწდები დილას დავით კაცარავა და აი ხარდაჭერა გამოუხატო მინდა მას, როგორ კარგად არის, მაგრამ ის და სხვა აქტივისტები როგორ რა მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და რა გადაიტანეს? კი, ანუ ფიზიკურად იძალადეს მასზე და ასახიჩრეს და ახლა აქეთ ედავებიან. ანუ როგორ შეიძლება დაზარალებული აქციო დამნაშავეთ, ხო? აი ეს უნიკალური თვისება ნამდვილად აქვს ქართულ ოცნებას, რომ მსხვერპლი დამნაშავეთ გამოაცხადოს. კი, ეგ არის და ამ ხალხს თან ნახეთ, მე თვითონ ვიცი ეს და მეთუმეტეს დაკითხულიც მაქვს. ხარდაჭერა ჭირდება და ამ ხარდაჭერას ჩვენ ვიღებთ, ეს ხალხიც იღებს და ძალიან აი ეს ერთობა და ეს სულისკვეთება რომ ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ, ხო?
ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა შეეხება იმას, ანუ თქვენ კითხვას, გაერთიანება ვინ იქნება? მე ანუ ჩვენ ჰქონდა შეხვედრები ძალიან პარტიებთან, რომლებიც არიან პარლამენტში, რომლებიც არ არიან პარლამენტში, რომლებიც არ არიან კვალიფიციური, რომლებიც არ მოხვდნენ თქვათ თუნდაც თვითმმართველობის არჩევნებში საკრებულოში. იმიტომ რომ არის მრავალფეროვანი ეს სივრცე და თან რა არის? ჩვენ გვინდა ეხლა ქუძე კაცი. კაცი ხმა ხო? ანუ ყველა 3000 ხმა გაქვს, 4000 ხმა გაქვს, 5000 ხმა გაქვს, 11000 ხმა გაქვს. ეს ხალხი უნდა ვეცადოთ რომ შევკრიბოთ. შეიძლება არ გამოვიდეს. ამიტომ მე ვეცდები, ჩვენ ვცდილობთ რომ იყოს დიდი და მძლავრი გაერთიანება, რაც მთავარია. პროგრამა მინიმუმი არის გაერთიანება, რომელიც არც ერთ ხმას არ დატოვებს თავისი დანიშნულების მიღმა. დიდი მადლობა და კი მივხვდი თქვენი რეცეპტი არის ის რომ ალტერნატიული კიდევ ერთი ცენტრი სადაც შინაარსობრივად და იდეურად გაერთიანდებთ. ამ კითხვით შევაჯამოთ ჩვენი ინტერვიუ. იცით რა მაინტერესებს? ხომ არ შეგიძლიათ თქვათ აი დაახლოებით დრო, ეხა დღე იქნება ძალიან რთული და ამას არც გთხოვთ, მაგრამ აი როდისთვის გავიგებთ უფრო მეც რას აკეთებს ვისთან ერთად ანატოლიზე არჩევნებს? მე ვფიქრობ შემდეგი კვირა და შემდეგი ორი კვირა ამ მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი. უფრო რატომ? იმიტომ კანონმდებლობი ძალიან ბევრი ვადა გვაქვს, მაგრამ ეხლა რეალობა ხომ გავითვალისწინოთ. იწყება აგვისტო, აგვისტომდე ყველას დაწყებული უნდა ქონდეს კამპანია, უკვე უნდა ვიყოთ გასული მასშტაბით, იმიტომ რომ მე მაგალითად არ გამიჩერებია ეს კამპანია და ეს ამ ხალხთან საუბარი პარალელურად მნიშვნელოვანია, მაგრამ ამიტომ შემდეგ კვირების განმავლობაში ეს სურათი იქნება ცხადი. იქნება ცხადი, იმიტომ რომ შიდა საორგანიზაციო სამუშაოებს დაუთმოთ სრული დრო ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა ანა, მადლობა ინტერვიუსთვის, მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ანადოლიძეს ვუსმენდით ღამის მთავარის პირდაპირ ეთერში. ახლა უკვე ვიწყებთ ინტერვიუს ეკა ბესელიასთან, რომელიც გვერდება, ის არის პარტია სამართლიანობისთვის თავმჯდომარე და ლიდერი. ეკა მოგესალმებით და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანასთან მე ბოლოს საუბრობდი არჩევნებზე და მოდით ამ საკითხით დავიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ამასობაში დროც აღარ რჩება. 2024-ის 26 ოქტომბრამდე. თქვენ როგორ ემზადებით, იმიტომ რომ მახსოვს თქვენი ბევრი განცხადება, მათ შორის ის, რომ ამბობდით, რომ ქართული ოცნების ყოფილი წევრები, ადამიანები, რომლებიც 2012 წელს კონკრეტული მიზნის და იდეის გარშემო შემოიკრიბეთ, იქნება ახლაც შემოკრებილიყავით და გაერთიანებულიყავით. აი, ეკა ბესელია როგორ ემზადება არჩევნებისთვის? ამით დაიწყოთ საუბარი. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, ია მივესალმები მაყურებელს, ჩემი განსაკუთრებული პატივისცემა თქვენ. არაჩვეულებრივი მონოლოგები გაქვთ და მთელი სიამოვნება ამ ყველაფრის მოსმენა და გააზრება. და მართლა ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. ეს მინდოდა მეთქვა დასაწყისშივე, რა შეეხება. რა შეეხება ძალიან მნიშვნელოვან თემას, ხო, რა თქმა უნდა, მე ძალიან ბევრს ფიქრობ და ძალიან ბევრს ვესაუბრები ადამიანებს, ვინც აუცილებელია რომ იყოს პროცესის აქტიური მონაწილე. ბევრი დრო არ დარჩა, მე დროსთან დაკავშირებით კიდევ უფრო მძაფრი დამოკიდებულება მაქვს და სულფიქრობ რომ ეს არის ტექნიკური ხარვეზი და რამდენიმე წამში ისევ დავუბრუნდებით ეკა ბესელიას და მოვისმენთ მისას. სხვათაშორის ის ამბობდა რომ დროსთან დაკავშირებით აქვს განსაკუთრებული და განსხვავებული პოზიცია, საინტერესოა ის რას გულისხმობდა და რამდენიმე წამში მოვისმენთ პასუხს, მათ შორის იმაზე როგორია გეგმა, იმიტომ რომ მე როგორც ინტერვიუს დასაწყისში აღნიშნე, არის მხოლოდ 4 თვე დარჩენილი არჩევნებამდე, რაც საერთოდ არ არის დიდი დრო და იქამდე ძალიან ბევრი სამუშაო აქვს ოპოზიციას, რომ თითოეულ ადამიანს ნებისმიერ ლოკაციაზე საქართველოს მასშტაბით და არა მხოლოდ იმიტომ რომ ემიგრანტების როლიც იქნება უმნიშვნელოვანი და გადა წყვეტიც კი ასეთ შეიძლება ითქვას ამარჩევნებში, თუ ქართული ოცნება მისცემს მათ შესაძლებლობას რომ ჩაერთონ საარჩევნო პროცესში, გადამწყვეტი იქნება არჩევნებზე იმის თვალსაზრისით რომ ქართულმა ხალხმა თქვა საკუთარი სათქმელი და ამიტომაც მიმეორებთ ყველაზე ხშირად რომ ეს არის ურთულესი და ძალიან გადამწყვეტი არჩევნები, რომელიც მათ შორის გადაწყვეტს იმას, როგორ იქნება საქართველოს მომავალი, ევროინტეგრაციის ნაწილი, ნატოში ინტეგრაციის ნაწილი. ალბათ რამდენიმე წამში დაუბრუნდებით ეკა ბესელიას, როგორც მოხდები, ჩვენ ვცდილობთ ახლა კომუნიკაციის აღდგენას და შემოვიყვანთ ეთერში, როგორც კი იქნება ამის შესაძლებლობა. ძალიან საინტერესო იქნება, რას ფიქრობს ის, სხვათაშორის მე დასაწყისში ვკითხე კიდეც, ხო, მოლაპარაკებების რა პროცესი ახლა უბრუნდებით ეკა ბესელიას, გისმენთ ქალბატონო ეკა, დროსთან დაკავშირებით ამბობდით, როდესაც გაწყდა კომუნიკაცია რომ განსხვავებულად
აღიქვამთ დროს, მათ შორის, რომელიც გვაშორებს 26 ოქტომბრამდე? Ех, ჩქარობ ძალიან. მე დროსთან დაკავშირებით ვულ მაქვს განცდა, რომ არ შეიძლება დროის დაკარგვა, ქვეყანას არ აქვს ამის ფუფუნება. ამიტომ ძალიან ბევრს საუბრობ პირველ რიგში ქარტის ხელმომწერ პოლიტიკოსებთან და იმ ადამიანებთან, ვინც მხარს უჭერს ქართულ ქარტიას. მე ფიქრობ, რომ ეს დოკუმენტი არ არის მხოლოდ, ეს მგზამკვლევია, ეს არის ჩვენი მომავლის კომპასი, რომელთაც ჩვენ ევროკავშირის ოჯახში უნდა შეგვიყვანოს ამ დოკუმენტმა, იმიტომ რომ მასში არის ზუსტად ის აუცილებელი რეფორმები, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ჭირდება ქვეყანას. ამიტომ ყეხელი, ვინც მოაწერა და ვინც შეიძლება მომავალში გახდეს ხელმომწერი, მაგრამ არჩევნებამდე უნდა მიიღონ ეს გადაწყვეტილება, არის საინტერესო ვესაუბრო ამ ადამიანებს. ჩემთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უფრო სპეციფიურია, ბევრს ფიქრობ, მაგრამ ივლისში, ამ თვის მეორე ნახევარში მაინც ალბათ ამაზე გადაწყვეტილება მექნება მიღებული, რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული და ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ და უფრო საინტერესოდ, როცა შემეძლება უფრო გახსნათ ვილაპარაკო ბევრ ამაზე. რა შეიძლება ფიქრობთ და ვისთან საუბრობთ? ესე ძალიან საინტერესოა. მე მესმის სიფრთხილე, ვიდრე ყველაფერი გაირკვევა, ვიდრე გადაჯგუფდება ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ანუ ყველა პოლიტიკოსის სიფრთხილე მესმის, მაგრამ ეს თემა არის ინტერესის საგანი, ამიტომ ჯიუტად ვაგრძელებ ხოლმე მაინც ამ თემაზე შეკითხების დასმას. სწორია, ჟურნალისტის მხრიდან სწორედ ასე დაისმებოდა ალბათ ეს კითხვა. მე მაინც უფრო მეტად ვცდილობ ვესაუბრო მეტი და პროცესში დავინახო. პირველ რიგში ძალიან მინდა ის თაობა, რომელიც პოლიტიკურ პროცესებში ვერ ხედავდა ესე პირდაპირ საკუთარი მონაწილეობის აუცილებლობას, თუმცა გამოჩნდა, რომ მათ უნიკალური როლი შეასრულეს აი ამ თანამედროვე ისტორიის დაწერის პროცესში, როდესაც აჩვენეს, რომ ქვეყანა მთელი თავისი ენერგიით განაგრძობს სვლას ევროპისკენ. მე მინდა, რომ ეს თაობა იყოს რაღაცნაირი ის ხიდი იმ ადამიანებთან ერთად, ვინც პოლიტიკაშიც გამოსილია. ეს პირველი. მეორე, ვისთანაც საუბრობ, ეს არის მაშინ ეს იდეა, თქვენ უკვე გაახმოვანეთ, ეს არის ოცნების სათავეებთან მყოფი ადამიანები, ვინც დატოვა ქართული ოცნება სწორედ იმის გამო, რომ გადაუხვია ამ პარტიამ მთავარ იდეას და თავარ დაპირებას. ბევრი საინტერესო ადამიანი იყო ამ გუნდში, რომელიც წავიდა და მე ფიქრობდი, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, თუ ის ველი, რომელიც ახლა არის ღია და ჩანს ეს ბოლო კვლევითაც სხვათა შორის, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების, რომელიც არც ერთ კონფიგურაციას, რაც კი იყო ამ გამოკვლევაში, ხმას არ აძლევს და არჩევანი ჯერ არ აქვს ჩამოყალიბებული ყოველ შემთხვევაში და ახლა 25%-ზე მეტი ესეთი ადამიანია და ჩვენი ამოცანაა, რომ ყველა მოქალაქე გამოვიყვანოთ 26 ოქტომბერს და ისე დავირაზმოთ, როგორც ჩვენი ნაკრების აგულშემატკივრად დავირაზმეთ და ვაჩვენეთ საოცარი ერთულოვნება. იმაზე უფრო დიდი და მნიშვნელოვანი ჩემპიონატი, ვიდრე არის საქართველოსთვის და ქვეყნისთვის 26 ოქტომბერი, არ არსებობს. ამიტომაც უნდა მოვიფიქროთ ისეთი რამ და მე ზუსტად აი აქ ვხედავ, რომ მნიშვნელოვანია აი ამ მომრჩეველთან მუშაობა, ვინც რაღაცა სხვა არჩევანს ელოდება, რაღაც სხვა ალტერნატივას და იქნებ ის ელექტორატია, ის ხალხია, რომელიც გაუბრაზდა ქართულ ოცნებას სამართლიანად. უნდა რაღაცა უფრო სხვა ტიპის კონფიგურაცია დაინახოს და მე მგონია, რომ კარგი იქნება, თუ სწორედ აი ამ პარტიიდან, რომელიც ჩვენ თავის დროზე შევქმნით, სხვა იდეით და სხვა სახე მიიღო და სხვა ფორმა და სხვა შინაარსიც, ბევრი იმ ადამიანს რაღაცა მოუყაროთ თავი, ვინც იქნებოდა კარგი ამ პროცესში და რაღაცა საერთო შემდეგ ვიფიქროთ საერთო დიდი და უფრო მსხვილი კონფიგურაციის ერთიან, ესე ვთქვათ, ველში. თუ ეს მოხერხდა და კარგია, ყოფილი წევრები მზაობას გამოხატავენ, ქალბატონო იკა, იმიტომ რომ ბევრი არის ესეთი ადამიანი, რომელიც 2012 წლიდან იყო გუნდთან ერთად, შემდგომ დატოვა ქართული ოცნების რიგები, მაგრამ თქვენგან განსხვავებით აღარ არიან ისინი აქტიური ქართულ პოლიტიკაში. ანუ არ ვიცით მათი პოზიციის შესახებ. შესაძლოა ძალიანაც აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას, მაგრამ საჯაროდ ეს არასდროს გაგვიგიან. უფრო მეტია ისეთი ოცნების ყოფილი წევრი, რომელიც კულისებში გადაბარგდა და მას შემდგომ საჯაროდ ჩვენ აღარ გვინახავს.
სწორედაც, რომ ბევრნი არიან საინტერესონი, გამოცდილნი, საჭირონი, სარგებლის მომტანნი ქვეყნისთვის, არა აქტიური ყველა, ამიტომ იქნება აი ამ ყოყმანის პროცესში რო არიან და იმედი მაქვს, რომ მალე ბევრი მათგანი მოისურვებს, ალბათ იყოს ისევ აქტიური ამ პროცესში. მესმის, რომ ბევრს გული აქვს გატეხილი, შეიძლება ეხანა გული ნატკენიც და არ ამგონია მე სხვაზე ნაკლები გულისკენ მიმეღო, მაგრამ არ არის ამის დრო და ადგილი, იცი, რაღაცნაირად ამ ტკივილზე მეტია პასუხისგებლობა შენ ქვეყანასთან და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს ადამიანები, რომელსაც შეიძლება ეს იმედგაცრუება ძალიან რთულად გადაიტანეს, მაგრამ აბერჩერდებიან და ძალიან ბევრი მათგანი აი ამ აქციების დროსაც ალბათ ნახეთ, შეიძლება არა კამერებთან, მაგრამ იყვნენ ხალხში, მინდა რომ აი იქნებ რაღაცნაირად ამ პროცესის მონაწილენი გახდნენ. მე ვესაუბრე ამ ჩემ ყოფილ თანაგუნდელებს და ნახოთ რა საბოლოოდ როგორ სახეს მიიღებს. მეც მგონია რომ ბევრი დრო აღარ გვაქვს და ივლისში ალბათ ეს ამ თვეში ეს გადაწყვეტილება უკვე მისაღებია და თავისთავად პირველი აგვისტოც დაასრულებს დია ამ პროცესი, იმიტომ რომ სრულდება პარტიების საარჩევნო რეგისტრაცია და შემდეგ უკვე მოცემულობა იქნება ისეთი, რომ ყველა გავხდებით იძულებული რა მოცემულობა იქნება იმ ფორმაში რაღაცნაირად დავინახოთ ჩვენი ადგილი და საჭიროება. მე უფრო აქამდე არ დაგიმალავთ და არ ფიქრობდი არჩევნებში მონაწილეობას და უფრო ფიქრობდი მიხმარებას პროცესისთვის და მუშაობდი ძალიან ბევრს ქართული ქარტის ირგვლივ, რომ ხელმოწერები პარტიების და საზოგადოების ხარჯჭერა ყოფილიყო, მაგრამ ეხა არ გამოვრიცხავ უშუალოდ ჩართვასაც, უბრალოდ ფორმას ფიქრობდა, მათ შორის ფიქრობ ადამიანებზე, ვინც იქნება ასევე ძალიან საინტერესო ამ პროცესში. ეხლა ამ ყველაფერს უყურებ, რა ჭირდება ქვეყანას, რა ჭირდება ამ პროცესს, როგორ შეიძლება მივეხმაროთ და გადავდოთ გვერდზე ყველა ესეთი პერსონალური განწყობები და პერსონალური მომწონს არ მომწონს, მაწყენინა არ მაწყენინა. ეხა ისეთი დრო და ისეთი მომენტია, როდესაც მიზანი არის უფრო დიდი ვიდრე ეს პერსონალური სენტიმენტები, თუმცა ეხა მეც ემოციური ადამიანი ვარ, მაგრამ ამის დრო არ არის. აი ასე მივიღებ გადაწყვეტილება ძალიან მალე და გაგიზიარებთ გულწრფელად. იმასაც შემდეგ ასევე გულწრფელად გაგიზიარებთ, თქვათ, აი ამ ეტაპამდე როგორ მივდიოდი და რა არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ყველა მივეხმაროთ 26 ოქტომბერს ჩვენ ქვეყანას, მივეხმაროთ, იმიტომ რომ გზა გასაყარზე დგას, ძალიან რთული მდგომარეობის ეშე დააყენა ჩემმა ყოფილმა პარტიამ. აი უბრალოდ წარმოუდგენელია, რასაც ჩადიან ასე გაგრძელება, უბრალოდ დაიცალა ქვეყანა იმ ენერგიის ისგან და მართლაც რეზერვებისგან, რომლითაც აქამდე ინერციით მოდიოდა და ახერხებდა, რომ აი შეენარჩუნებინა ამ ძალიან რთულ ვითარებაში ეს ძალიან კაფიო ევროპული ორიენტირი. და ეხა უბრალოდ ისეთი არჩევანია ამ არჩევნების სახით, სადაც ღიად გასაკითხი, ჩვენ რა გვინდა, ევროპული დემოკრატიული და თავისუფალი საქართველო თუ საქართველო, რომელიც იქნება ჩრდილოელი მეზობლის ღის წესრიგი და მისი გავლენის ქვეშ. აი ესე დგას არჩევანი, თან ძალიან კარგია, რომ ამ არჩევნებს ყავს ძალიან გამოკვეთილი ლიდერი პრეზიდენტის სახით. ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, დიდი ძალა იქნება ეს ქვეყნისთვის ამ კრიტიკულ მომენტში. რომ ასე იქნება ქალბატონო ეკა, იმიტომ რომ აი ახლა რასაც ვაკვირდებით, ჩვენ არ ვიცით საბოლოოდ რა იქნება, მაგრამ აი ახლა ნაციონალური მოძრაობა არის სტრატეგია აღმაშენებელთან ერთად და ძალიან ბევრი პარტია ისეთი, რომელიც ამბობს, რომ იყოს ის ცენტრი, ერთი ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ჩვენ არ გვინდა მათთან ერთად და ჩვენ გვექნება კიდევ ერთი ცენტრი. ანუ როდესაც რამდენიმე ცენტრად გაიშლება ოპოზიციური ველი, აი ამ პროცესში რა ფაქტორს, რა როლს შეასრულებს ზურაბიშვილი? ანუ სად გამოიკვეთება მისი ფაქტორი? ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ სხვათაშორის ზურაბიშვილის აქტიურობის ეს ფობია დაშჩემდა ქართულ ოცნებას და ესეც უნდა დავინახოთ და ვთქვათ, ხო? მე მგონი უკვე აღარ ძინავთ იმ სცენის შემდეგ, რომელიც ჩვენი ნაკრების, საფეხბურთო ნაკრების დახვედრის დროს ვიხილეთ, იმიტომ რომ იმ სცენაზე ასლამ
და ორმა არჩევანმა, ეს ორი არჩევანის ეს იგივე იყო, ხა ზე საუბრობდი, ევროპული მომავალი თუ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის რეალობაში ყოფნა. აი ესეთი არჩევანი იდგა კობახიძის და პრეზიდენტის სახით. მე მისი სტატუსი სპეციალურად არ ვახსენე, იმიტომ რომ თვითონაც არ მოიხსენია პრეზიდენტად და სალომე ზურაბიშვილიო ესე მიმართა მიკროფონი, რომ მიეწოდა და იძულებული გახდა ის ყიჟინა რომ ჩაეხშო, რომ ეს მიკროფონი მიეწოდებინა. ეს სცენა იყო ერთგვარი ტესტიც და ერთგვარი რაღაცა აი გამოკითხვაც, ყველაფერი ჩანდა, ხო, ეხა ადამიანების ემოცია, რომელიც გულწრფელია, მწუთიერია, ძალიან აი ცოცხალია, ამას ვერაფრით ვერ დადგა. კი, და საერთოდ გამოჩნდა, რომ კობახიძე იყო იქ, სადაც არ იყო მისი ადგილი და ეს არ იყო მხოლოდ თავისუფლების მოედანი, არც კანცელარიაში არ არის მისი ადგილი, მაგრამ იქ არის. ეს გამოჩნდა. დიახასია, იქ იყო ბელი, სადაც იყვნენ ჩვენი მოქალაქეები ბედნიერები ცალსე და იქაც კი იმ სიხარულში ვერ მოიძებნა ხალხის გულში იმდენად დიდი მიუღებლობა, მისი მიმღეობის ადგილი იქ არ აღმოჩნდა, ეს უკვე ტესტია. ამით იმის ხმა მინდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ერთიანი სის იდეა, რომელსაც პარტიების რაღაც ნაწილი ემხრობოდა, თუმცა მეორე ნაწილი არა, და მე ამ პროცესს ვადევნებდი ახლოდან თვალს და მქონდა საუბრები, ალბათ რთულია ამ წინააღმდეგობის გადალახვა, მაგრამ მე ვერ ვხედავ ამაში სირთულეს, დიახ, გულწრფელად გითხრათ და რატომ. თავარი არის ისეთი კონფიგურაცია იყოს არჩევნების წინ, რომ არ დაიკარგოს ხმები, იმიტომ რომ ბარიერი მაღალია, 5% არ არის ცოტა და ამიტომ რისკი არჩევნების წინ, როდესაც უკვე დაახლოებით გაიზომება პარტიების მზაობა, არუნ რისკი თუ არის, რომ ვინმე შეიძლება ბარიერს ამ უთანასწორ ბრძოლაში ვერ გადააბიჯებს, მაშინ შობს რა რაღაც უფრო გამსხვილებაზე ვიფიქროთ ყველამ. მაგრამ თუ იქნება 2-3 ძლიერი არჩევანი, ძლიერი ცენტრი, მაგრამ გამაერთიანებელი იქნება ქართული ქარტია, იმიტომ რომ პარლამენტში ეს ხმები შეიკრიბება, მანდატები შეიკრიბება, საქმე გასაკეთებელი ერთი ექნება ამ გაერთიანებას, იმიტომ რომ ქარტიაში რაც ჩაიწერა და ხელი აზეც მოვაწერეთ, რომ ეს რუსული კანონი გაუქმდეს, ამნისტიის კანონი მივიღოთ, ეს უსამართლო ჯარიმები მოეხსნას ხალხს, ეს კლანური მართლობა სასამართლოში დასრულდეს, ვეტინგის პროცესი ჩატარდეს, თავისუფალი არჩევნები ინსტიტუციებს დამოუკიდებელი ხელმძღვანელები ყავდეთ, კორუფციისგან გათავისუფლდეს ქვეყანა და შემდეგ, ეს გარემოს იმდენად შეცვლის, რომ იქ საქმე იქნება ერთად საკეთებელი. ამიტომ მე ვერ ხედავ პრობლემას, თუ ჩვენ მაგალითად ერთი მიზნისკენ უნდა ვიაროთ, მაგრამ სხვადასხვა გზით უნდა მივიდეთ იმ ერთ მიზანთან. არ არის ეს პრობლემა, რომ ამ გზაზე ხო არ არის აუცილებელი, თუ ერთი მიზანი გვაქვს ერთმანეთს, რატომ უნდა ვაგინოთ და ვლანძღოთ? ყველამ უნდა შეიკავოს ახლა თავი და შეიძლება იყოს კრიტიკა, შეიძლება ვიღაცამ უფრო მეტი ილაპარაკოს, თქვათ, ეკონომიკურ რეფორმაზე, ან მე მეტი ვილაპარაკო მართლმსაჯულების და ადამიანის უფლებებზე, მაგრამ ერთმანეთი შეავსოს ამ პროცესმა. ეხლა თუ არ გამოდის ეს ერთიანი სია, ხო არ შეიძლება ენერგია დავცალოთ და ერთმანეთს ძალა გამოვაცალოთ ამაზე საუბრით. გავაგრძელოთ უნდა იმ მოცემულობის შექმნაზე მუშაობა, რომელიც უფრო გამოსვლადია და სხვათა შორის დასაფიქრებელია, რომ ის გადაუწყვეტავი ამომრჩეველი, რომელიც საკმაოდ მაღალი 25% ყველაფერს შეცვლის, იმდენად მაღალი ციფრია, რომ ამ ადამიანების გემოვნებაზე და განწყობაზე უნდა ვიფიქროთ, მათ არ ექნებათ განსხვავებული არჩევანის შესაძლებლობა, შეიძლება პასიურები აღმოჩნდნენ და ამიტომ პასიურობის უფლება არაბის არ აქვს. მე ამიტომ ფიქრობ, რომ ერთი ცენტრი შეიძლება იყოს გარკვეული საფრთხის მატარებელი, მაგრამ თუ ჩვენ 2-3 ცენტრით თუ 3 არჩევანით ერთ საერთო მიზნისკენ მივდივართ და ქარტია, რომელსაც პრეზიდენტი უდგა სათავეში, რომელსაც პრეზიდენტმა თქვა, რომ ის იქნება ამ იდეების დამცველი, ის იქნება ამ პროცესების ლიდერი, მე მგონია, რომ ეს იდეალური მოცემულობაა ეხლა ოპოზიციისთვის, რომ დაინახოს, რომ ეს ერთმანეთს დააზღვევენ, ეს ცენტრები აბსოლუტურად გასაგებია თქვენი პოზიციით. რა თქმა უნდა, მე სხვა შორის ვიხუმრე კიდევაც, რაღაც დახურული შეხვედრა იყო, ხარ მგონია მეთქი, რომ ჩემზე
მეტი ვინმე სუბბრძოლია ნაციონალურ მოძრაობასთან თქო. იმდენი წელი ვიდექი ქუჩაში მაცინა ამდეკ მეთქი იქ იყვნენ როცა ამას ვეუბნებოდი, მაგრამ ეხლა ვაკონტროლებ ამ ჩემ კრიტიკას, არა იმიტომ რომ შემიყვარდნენ, არა, უბრალოდ ყველაფერს ჟამი თქმისა და ჟამი უთქმელობის, ეხა გენიალური სოლომონ სიტყვები, სოლომონ ძენის სიტყვები, ა ყველაფერს აქვს თავისი დრო, ეხა ხო შეიძლება ერთი და იგივე, იმიტომ იმეორო რომ მე ყობახიძემ რაღაცა არ დაგაბრალოს, ხო რაში გაინტერესებს რას დაგაბრალებს ეს თავისთავად დაკარგული ადამიანი, ამიტომ რაღაცნაირად უნდა რაციონალურად დავინახოთ წინ რა არის, დავანებოთ თავი ხა ერთმანეთთან ჭიდილს და შევქმნათ ისეთი მოცემულობა, რომელიც გამარჯვების ფორმულას შექმნის, იმიტომ რომ გარდაუვალია ეს ცვლილება. აი ქვეყანა თითქოს როგორ არის, აი წინ დევს ეს ცვლილების აუცილებლობა, ყველაფერს მართლა დასასრული აქვს. დაამთავრდა მესამე ვადა, 12 წელი არავის არ ღირსები ამ ქვეყანაში მართლობაში ყოფნა და ვით უფრო უზურპირებული ძალაუფლები და ამ პროცესებმა აჩვენა, რომ შეუძლებელია ამ არჩევნების შედეგების გადაწერა. შეუძლებელია, როგორც არ უნდა მოუარონ და გადაწერონ, გადმოწერონ ოქმები, ვერაფერს ვერ შეცვლიან მაღალი აქტივობის პირობებში და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. აი როგორც გერმანიაში ხო დავიძარით ყველა ჩვენი გუნდის საგულშემატკივრად, ხო და ჩვენი ქვეყნისთვის დავიძრათ ყველა ქვეყნის გარე და ქვეყნის შიგნით 26 ოქტომბერს და ის ერთი ბილეთი ყველამ უნდა ვიყიდოთ იმისთვის, რომ იქ მივიდეთ, სადაც ჩვენ ხმას მივცემთ. მე ამას ყველგან გავიმეორებ, სადაც კი მე ქნება შესაძლებლობა, რომ არავის სახლში არ უნდა დარჩეს. მე ვერავითარი გაყალბება ვერ უშველის იმას, თუცა ყველა თავის ხმას იყენებს. კი ბატონო, და ახლა მინდა კიდევ ერთ საკითხზე ვისაუბროთ. ხალ ბატონო ეკა, რაც ასევე თქვენი სფეროა და ძალიან კარგად იცით მართლმსაჯულებას გულისხმობ და ახლა რაც ხდება პროკურატურის თავს, გენ პროკურორის სკამი არის ვაკანტური, მაგრამ არც ისე დიდი ხნით კი არის 11 კანდიდატია თუ სწორად მახსოვს, მაგრამ მგონი ეს ის შემთხვევაა ტრადიციული, როდესაც ყველა ფერი წინასწარ გადაწყვეტილია, იმიტომ რომ ერთ-ერთი გიორგი გაბიტაშვილია, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში გენპროკურორის მოადგილე იყო და ალბათ მოვიდა მისი დროც, რომ გახდეს გენპროკურორი. აი ამ პროცესს თქვენ როგორ ხედავთ, რომელიც გრძელდება ქართულ ოცნებაში, დანიშნა დაწინაურების თვალსაზრისით, ვიდრე ოცნება ჯერ კიდევ ხელისუფლებაში? ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, დია, მე ძალიან დიდი ინტერესით და დიდი გულისყურით ვაკვირდები ამ პროცესს. რეკომენდაციები, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს მისცა და უთხრა, რომ აი ეს არის რეკომენდაციები, შეასრულეთ და შემდეგ იქნება გახსნილი სივრცე მოლაპარაკებებისთვის. ერთ-ერთი არის სწორედ ეს საკითხიც. და რა თქმა უნდა, ამ პროცესზე იქნება დამოკიდებული, როგორი იქნება შეფასებაც. ამიტომ მინდა დავინახო სანდოობა ამ პროცესის. ეს ჭირდება პროკურატურას. ის მართსაჯულების უმნიშვნელოვანესი ნაწილია. თავის დროზე სხვათაშორის მე როდესაც მუშაობდი პროკურატურის რეფორმაზე, როდესაც პროკურატურა დამოუკიდებელი გავხადეთ და ის გავიყვანეთ ჩვენ კონსტიტუციით აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, ეს იდეა ჩავდეთ, რომ ის ყოფილიყო დამოუკიდებელი და თავისუფალი. თვითონ პროკურატურას ინსტიტუციურად ძალიან ჭირდება ამ დობის დაცვა. ამიტომ თავადაც აი ამ პროცესს უნდა შეხედონ ესე, რომ დაიმსახუროს ნდობა. კი, მართველი პარტია ალბათ ცდილობდა საკუთარი კანდიდატით, იყო ბევრი ვერსია, ხო? რაღაცა მდინარაძე ოხანაშვილის და რაღაცების, მე კი ვამბობდი, რომ აი იქ მათი ადგილი არ იქნებოდა და სისტემა რა თქმა უნდა თვითონ ალბათ შეეცდებოდა, რომ რომელიმე მოადგილე ყოფილიყო ალბათ შემდეგი გენერალური პროკურორი, თუმცა ეს პროცესი პარლამენტში გადაინაცვლეს. მე არ ვიცი არჩევნების შემდეგ ალბათ სხვა შეიძლება რეალობა შეიქმნას, მაგრამ ძალიან მინდა, ამას ვამბობ გულწრფელად, იმიტომ რომ პროკურატურას ჰქონდა განსაკუთრებული აი რეფორმების პროცესში პასუხისგებლობა და სხვათაშორის უნდა თქვა ობიექტურად, რომ განსხვავებით სასამართლოსგან, რომელიც იყო სულ ჩაკეტილი და ეს კლანი გააფთრებით იბრძოდა, რომ ჩვენ ცვლილებები არ მოგვეხდინა რეფორმები. პროკურატურა იყო გახსნილი და ჰქონდა მიმღეობა იმ პერიოდში, მე ვიყავი იურიდიული კომიტეტის საბჭო,
მომხმარე. ამის თქმა შემძლე თამამად, იმიტომ რომ არ არის ადამიანი, რომელიც მხოლოდ ხედავს კრიტიკულს. ნამდვილად იყო გახსნილი რეფორმებისთვის, ამიტომ ამ პროცესს მინდა შეხედონ, რომ მან და დატოვოს სანდოობა. იმიტომ რომ აი ნახეთ, იუსტიციის საბჭოს ახალი წევრის არჩევის პროცესი დაიწყო პრეზიდენტმა. მან და წარადგინოს ახლა არა მოსამართლე კანდიდატი იუსტიციის საბჭოში და პირველად აკეთებს ხოთაშორის რომ კანონით არ ევალება, მაგრამ საბჭოს ექნება ჯერ კომისია ძალიან საინტერესო არასამთავრობო პროფესიული ჯგუფები, სამეცნიერო წრეები, ყოფილი მოსამართლეები და პირველად აკეთებს რაღაც აი დაახლოებით ბეტინგის ტიპის მოდელი შექმნა პრეზიდენტმა, რომ იქნება ღია და გამჭვირვალე შემოწმება, ვისაც უნდა საბჭოს წევრი გახდეს. აი ეს არის ძალიან კარგი პროცესი და აი დავაკვირდეთ ყველა ამ პროცესს, ეხა როგორი მოხდება შერჩევა კანდიდატის და აი ეს მოდელი იქნება ალბათ ეგრეთ წოდებული რაღაცა რეპეტიცია, მსგავსი, რომელიც შემდეგ იქნება ბეტინგის ეტაპის დროს ალბათ კიდევ უფრო მეტად ახვეწილი შემდეგ. ასე რომ მე ვიცი, რომ ალბათ სახელმძღვანელო ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ პრეზიდენტის ინიციატივა რაც არ უნდა კარგი იყოს ხელისუფლებისთვის, მაინც დასაძრახი იქნება ქართული ოცნებას ხო თუ არ ვითვალისწინებ. კობახიძის მოსაწონი თუ რამე შეიძლება იყოს, ესეთი რა მხოლოდ სამხარაძის ლექსიკონშია და პრეზიდენტს არ აქვს ესეთი ის არც ისტორია და არც გამოსtildeება და არც მსგავსი სიკონი რომ რაიმე მოსაწონი მათგან აღმოჩნდეს, ასე რომ ძალიან კარგია ეს განსხვავება რო ჩანს და ეს განსხვავება რო დაინახა ხალხმა, იმიტომ იყო სცენაზე ასული კობახიძის მიმართ საპროტესტო სტვენა და პრეზიდენტის მიმართ ოვაციები. ეს არის დღეს რეალობა და ამ რეალობას თუ თვალს გაუსწორებ დავინახავთ რომ იმედის მომცემია ეს პროცესი და მგონია რომ ახლოს ვართ, ძალიან ახლოს ვართ იმ ძალიან კარგ ცვლილებებთან, რომელმაც ქვეყანა უნდა გაიყვანოს ამ თული მოცემულობიდან ევროპულ სივრცეში. ჩვენმა ნაკრებმა ხო გაჭრა ეს ველი, ხო გადადგა პირველი ნაბიჯი ევროპულ ზღაპარში, ხო გვაცხოვრა ეს დღეები და ეხა უფრო დიდი ხო ზღაპარი არა, დიდი სიხარული გველოდება ყოველას 26 ოქტომბერს. ოღონდ ეს ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი ხელი, ჩვენი აქტიურობით, ვერავინ ამას ხვა ვერ გააკეთებს. მეგობრები შეეცდებიან რომ გულშემატკივრონ დაგვეხმარონ, მაგრამ ის რა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნის სულებებისთვის, ეს არის ჩვენი 26 ოქტომბრის მოვალეობა. იმ დღეს ეკუთვნოდეთ უნდა ქვეყანა, სადაც არ უნდა ვიყოთ, რომელ ქალაქშიც უნდა ავდგეთ და მივიდეთ საარჩევნო უბანზე და გავაკეთოთ არჩევანი სულებების სასარგებლოდ. დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო ეხა ჩართვისთვის და ინტერ ვესტის ჩვენი გაბესელიას ვუსმენდით ღამის მთავარის ფორმატში და ახლა ისე ვინაცვლებს სტუდიაში ვანო წერეთელი, პარტია ახალის ერთ-ერთი ლიდერი არის ჩვენთან ერთად. ვანო, მოგესალმებით და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, რადგან საარჩევნო თემატიკით დავასრულე ინტერვიუ ეკაბესელიასთან. აი ამ თემატიკით დავიწყებ თქვენთან, იმიტომ რომ იყო ქართული ქარტია, შემდგომ იყო დეკლარაცია, რომელსაც ბრიუსელში მოეწერა ხელი პარტიების მიერ და არის 8 ივლისი ნათქვამი. რა ხდება ახლა კულისებში? მე მესმის დასრულებამდე ბევრს ვერაფერს მეტყვით, მაგრამ ასეთ ვისი ალბათ უკვე არსებობს კონტურები, რითაც სიხელმძღვანელებს და რაც მე ციცხადეს მისცემს ამ მომრჩევლს, რაც ასე ძალიან სჭირდება ყველას. ხო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე მესალმები ტელემაყურებელს. პრინციპში დაგვნეულობა რომ არ შევიტანოთ და 8 ივლისს წინ არ გაუსწროთ, იმიტომ რომ სანამ რაღაცებს ხელი არ აქვს მოწერილი, არ არის აუცილებელი რაღაც დაკონკრეტება, უფრო პრინციპებზე ვილაპარაკოთ, ანუ რა პრინციპებით ხელმძღვანელობთ ჩვენ ახალი პარტია, პარტია ახალი, აი ამ გაერთიანებებთან მიმართებაში. აი თქვენ ახსენეთ ორი დოკუმენტი, რომელსაც ხელი მოეწერა და რეალურად აქ არის ჩამოყალიბებული ზუსტად ის პრინციპები. მოდი დავიწყებ რითიც და მე ისე დავუბრუნდები ამასთან. საბოლოო მიზანი, რაც ჩვენ გვამოძრავებს და ზოგადად აი მე ვფიქრობ პროდასავლურ ოპოზიციას ამოძრავებს, არის ის რომ გავიმარჯვოთ, ანუ დავამარცხოთ ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილის დამარცხება არ გულისხმობს მაღალი ქულების დაწერას არჩევნების დღეს, ანუ არჩევნების ღამით ესაც გამოაცხადებენ აი ამ მოდი ანგარიშები დავარქვათ, ეს არ არის ბოლო თარიღი ბიძინა ივანიშვილის დამარცხების. ბოლო თარიღი არის ის დღე, როდესაც დაკონკრეტდება მთავრობა, რომელიც მეორე უხელმძღვანელებს საქართველოს. რატომ გურას ვამბობ ამით და რის თქმა მინდა? იმიტომ რომ რეალურად არის იმის
მოლოდინ არ დავარქვე, მაგრამ შეიძლება იმაზე ვარაუდის და აუცილებლად უნდა გქონდეს ჩვენ გონებაში, რომ არ მოხდეს ასეთი რამ. ის ვინც ახლა ოპოზიციაშია, მე ამ არჩევნების შემდეგ, როდესაც გადალახავს ბარიერს, არ შევიდეს გარიგებაში ბიძინა ივანიშვილთან. Да, არ მოხდეს ეს იქნება პრობლემა. ეს იქნება საერთო ოპოზიციული პრობლემა. აი, თქვენაც ახსენეთ ის დოკუმენტები და მე რაც დავაკონკრეტე პრინციპები, იმ პრინციპს და წითელ ხაზს, რომელიც აქამდე იყო ნათქვამი, რომ პროდასავლურობა თქვათ არის ეს ღიად პროდასავლურობა, მკაფიო პროდასავლურობა არის ერთ-ერთი საფუძველი თქვათ ვისთან გავერთიანდებით ჩვენ და ვისთან არა, ამას ემატება კიდევ ეს და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი ამ დოკუმენტში, რომლის საფუძველზეც ხელმომწერები პასუხისმგებლობას ებენ იმაზე, რომ არჩევნებში გადალახვის, ბარიერის გადალახვის შემთხვევაში არ დაიწყებენ საუბარს ბიძინა ივანიშვილთან. ხო? ანუ ეს იქნება ერთგვარი დამზღვევი დოკუმენტები, ხო? დამზღვევი დოკუმენტები, რომელიც ქართული ქარტი არის არჩევნების შემდგომი და დეკლარაცია, როგორც მე ხვდები, აი წინასარჩევნო პერიოდს უფრო მოიცავს თავის შინაარსით. ამიტომაც აი ჩვენ ბევრს საუბრობთ ამ საარჩევნო კონფიგურაციასთან დაკავშირებით, რომელიც რაღაცნაირად ზღვარზეა, მუდმივად მიწევს ამ სიტყვის გამეორება, ხო, როგორ უნდა წავიდეთ იმ გამარჯვებისკენ. ამიტომ აი ერთიან სიას სწორედ ეს პრობლემაც აქვს. ვინ იღებს პასუხისმგებლობას იმაზე, რომ თუკი ყველა ამ ოპოზიციური პარტიები გაერთიანდებიან ერთიანი სიის ფარგლებში, რა არის ის დამსგვევი მექანიზმი ამ შემთხვევაში, რომ რაზედაც ვილაპარაკეთ ის თავიდან ავიციოთ. ეს საუბრები არის თუ არა დასკვნით ფაზაში? კი, რა თქმა უნდა, 8 ივლისი აგერ რამდენიმე დღეშია და ეს აუცილებლად დასკვნით ფაზაში უნდა აუცი ვალდებულები ვართ უბრალოდ რომ დასკვნით ფაზაში გადავიდეთ. თან პრინციპში ძალიან სწორი იყო ამ დედლაინის დადება, ასე მალე რომ მოვიდეს, იმიტომ რომ 4 თვეა დარჩენილი და ჩვენ უნდა გადავიდეთ, ასე ვთქვათ, პროგრამულ ნაწილზე არჩევნების, იმიტომ რომ არავინ საუბრობს, სადმე თქვენ ჟურნალისტები ხართ და ნაკლებად სვამთ მაგალითად კითხვებს, როგორ ხედავთ შემდგომ პერიოდს არჩევნების მერე, როდესაც ოპოზიცია კოალიციური სახით მოვა ხელისუფლებაში, როგორ უნდა იყოს? ჩვენ შესავალშიც ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის შემადგენლობა არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის შინაარსი, იმიტომ რომ გასაგებია კი, რომ ევროპასა და რუსეთს შორის არის არჩევანი, მაგრამ ადამიანს, რომელსაც ყოველდღიური ყოფითი პრობლემები აქვს, მას ისიც აწუხებს, რომ თუ ის პარტია ახალს დაუჭერს მხარს, რა არის პარტია ახალის პრიორიტეტი? ანუ როგორ აუმჯობესებს ყოველდღიურად, მაგალითად ევროინტეგრაციამდე, როგორ აუმჯობესებს ყოველდღიურად იმ გამოწვევებს, რის წინაშეც ის არის? ჩვენ სვამთ ამის შესახებ კითხოს, პასუხებს ვერ ვიღებთ ხოლმე თორე. ხო, არ მე თქვენ არ გეგონოთ რომ დაანად რაღაც გითხრა, რატომ არ სვამთ კითხოს? უბრალოდ მე მესმის ჟურნალისტები სვამენ ისეთ კითხვებს, რაც აქტუალურია და ჩვენ უნდა გადავიდეთ აი ამ ფაზაში, რომ აქტუალური გახდეს სწორედ აი ამ შინაარსობრივ საკითხებზე საუბარი. მით უმეტეს რატომიც ით ჩვენ ახლა ხوار ვიღებთ დროშას ისეც, რომელიც მოკლედ ქართულმა ოცნებამ გააფუჭა ყველაფერი. ეს არის უკან დახეული საქართველო, ბევრად უფრო მეტად ვიდრე ჩვენ კიდე წარმოგვიდგენია, ხვდებით? იმიტომ რომ ჩვენ არ მისულვართ კონკრეტული საქმეების აკეთებლად ჯერჯერობით. როცა ამ საქმეების აკეთებლად მივართ, უცბად აღმოვაჩენთ, რომ ყველა სისტემაში იმაზე უფრო მეტი პრობლემაა, ვიდრე ახლა გარედან ჩანს. იმიტომ რომ ისევ იმას გავიმეორებ, რომ აი ამ პერიოდში გადაფარა ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანმა პრობლემამ კანონთან დაკავშირებით, აი პროდასავლურობა, ანტიდასავლურობასთან დაკავშირებით საუბრება. მაგრამ როდესაც ჩვენ მივადგებით აი საქმის კეთებას, აღმოვაჩენთ, რომ საქართველოში ყველა მიმართულებით საქმე იმაზე უფრო ცუდად არის, ვიდრე ჩანს. ანუ რას გულისხმობ? აქ ჩვენ რაზე 90-იანი წლებიდან მოყოლებული, საქართველოს აი ტრანზიციის პერიოდში ჩვენ მივდიოდით იმისკენ, რომ მეტნაკლებად სწრაფად დავახლოვებოდით აი ამ სტანდარტებს, რომელსაც დასავლური ევროპული ცხოვრების წესი ქვია, ხო, რაღაც ყოველდღიურობა ახსენეთ თქვენ მათ შორის და აი ამ ყოველდღიურობაში განათლება თქვი მე ვთქვათ და აი ამ განათლების მიმართულებით რეიტინგზე იყო საუბარი, აქ სასამართლო სისტემაზე იყო და ასე შემდეგ. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა გარედან რა ჩანს და შიგნით რა მდგომარეობა იქნება. ამიტომაც ვამბობ, რომ ამ ხალხს მე ვფიქრობ, რომ უკვე აინტერესებს ის დეტალები, თქვენ რა კითხვაც დასვით, როგორ იქნება არჩევნების შემდგომ, როდესაც კოალიცია მოვა ხელისუფლებაში, აი ეს საკითხები როდის გადაწყდება, რატომ? И
იმიტომ რომ ჩვენ რომ ვიყოთ იმ რეალობაში სადაც ორი პარტია თქვათ იქ კიდე მარტივია ერთი პარტიის ხედვა და მეორე პარტიის ხედვა. ახლა საზოგადოებას აინტერესებს კოალიცია რომელიც აპირებს მომავალში თანამშრომლობას რა სახით ხედავს ფორმებიც აინტერესებს ამ ურთიერთობების აინტერესებს შინაარსობრივი ნაწილი რაში თანხდება ეს ეს ოპოზიციური პარტიები რაში ვერ თანხდებიან და ასე შემდეგ. ეს ღია წესით უნდა მოხდეს ამაზე საუბარი ჩემი აზრით და ამიტომაც ეს დისკუსიაც მაშინ დაიწყება როდესაც შემადგენლობა გაერკვა, იმიტომ რომ ახლა დაბნეულობა ახლა ჯერ ის არ არის გარკვეული ვინ ვისთან ერთად იბრძვის. ის კარგია რომ მალე მოდის რაივლის ამის თქმა მინდა. მართლა ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ ჩვენ ახალი პარტია რატომ ვართ ახალი ხო? ჩვენ გვაქვს რაღაც ყოველთვის ამას ვიმეორებ შეიძლება თითქოს არ ჩანს ეს სწორად, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ პარტიის შიგნით არსებულ ამ ხალხს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს საკუთარი საქმის კეთების. იმ საქმის კეთების რის გამოც ამ ახალ პარტიაში მოხდა. მათ შორის მეც არ ვიცი ნებისმიერი ადამიანი აღარ მინდა სახელების და გვარების ჩამოთვლა, მაგრამ ეს ადამიანები არიან კომპეტენტურები საკუთარ საქმეში. ეს ადამიანები არიან პროფესიონალები, კეთილსინდისიერები, ახალგაზრდები, ენერგიულები და გამოცდილები. აი ნამდვილად ასეა, თქვენ იცნობთ მათ აბსოლუტურ უმრავლესობას იცნობთ უკვე და წარმოდგენა გაქვთ შექმნილი, მაყურებელსაც წარმოდგენა აქვს შექმნილი. ესენი მზად არიან, ჯერ ილაპარაკონ იმაზე, იმიტომ რომ ხა ლაპარაკის პერიოდია, ილაპარაკონ იმაზე, რასაც მერე საქმედ აქცევენ. აი რა არის პრიორიტეტული მიმართულებები დარწმუნებული ვარ პარტიის შიგნით ხო არის დისკუსია. ნუ თქვენთვის ობიექტური მიზეზითაც განათლება იქნებოდა და აი რა პრობლემებს ხედავთ და როგორ ფიქრობთ, აი საიდან არის დასაწყები? ანუ საიდან არის ეს გამოსწორების პროცესი დასაწყები, იმიტომ რომ განათლების სისტემაში ძალიან ბევრი რამ ზედაპირზეა და რაც არ ჩანს კიდევ უფრო მეტი იქნება სიმაში. ყველაფერს თითქმის ყველაფერს კრავს ერთი სიტყვა საიდან არის დასაწყები. ეს არის კეთილსინდისირება. ანუ რას ნიშნავს კეთილსინდისირება ამ შემთხვევაში? ქართული ოცნება ახლა ყველა მიმართულებას იყენებს საარჩევნოდ. ყველაფერს, რასაც აკეთებს, აკეთებს მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ირიბად მოისყიდოს ის ხალხი, ვისი ხმებიც ჭირდება. დაწყებული ხელფასების გაზრდით, დამთავრებული სტუდენტებისთვის ფულის გადახდით და ასე შემდეგ. ხვდებით, რომ ეს არ არის სისტემის შექმნისკენ მიმართული ნაბიჯები. ხვდებით, რომ 12 წელი ეს ადამიანები რაღაცას აკეთებდნენ და არჩევნებამდე 4 თვეში აბსოლუტურად წყალში გადაყარეს ის ყველა რესურსი, რაც გაიხარჯა. ფინანსური იქნება ეს რესურსი თუ ადამიანური? რა შრომა დაიხარჯა იმ რაღაცებისთვის, რაზედაც 4 თვით ადრე უარი თქვა ქართულმა ოცნებამ? ხვდებით რატო? იმიტომ რომ ამათ აქვთ ერთადერთი მიზანი, რომ მიიტაცონ წაგებული არჩევნები, რომელიც მათ წაგებული აქვთ. ერთადერთი მიზანი ამოძრავებთ ხოლმე და მხოლოდ. ამიტომ პირველი ნაბიჯი, რასაც მე ვფიქრობ, არამხოლოდ პარტია ახალი, არამედ ბევრი ვისაც ჩვენ ვესაუბრები და ამიტომაც ჩამოყალიბდება ის ერთობა, რა ერთობითაც ჩვენ წავდგებით, რომ ამ საკითხებში ჩვენ ვეთანხმებით ერთმანეთს. შეიძლება წვრილმან საკითხებში იგივე განათლებასთან მიმართებაში რაღაცეებზე ვდავთ, მაგრამ აი ეს დიდი გენერალური მიმართულებები, რომ აი ეს კეთილსინდისირება მთავარ და განათლებაზე იმიტომ უნდა ილაპარაკო და იმიტომ უნდა აკეთო საქმე, რომ განათლებას ეშველოს და არა მხოლოდ იმიტომ, რომ მე არჩევნები მოიგო. ხვდებით, აი აქიდან არის ყველაფერი დასაწყები. ამიტომ ეს ვეტინგი შეიძლება კონკრეტულად სასამართლო სისტემას ეკუთვნის, მაგრამ რომ გადმოვაპორტიროთ, ასე ვთქვათ, ამ საქმეშიც ჩასატარებელია, იგივე ყველა მიმართულებაში ჩასატარებელი იქნება ეს მიმართულება. კეთილსინდისირება, რაც ჩვენი პარტიის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი ყოფნა პარტიაში სწორედ ამან განაპირობა. იქნებ ნახე ადამიანები, რომელსაც მანამდე საკუთარ საქმეში ვიცნობდი. მქონდა მანამდე შეხება ამ ადამიანებთან, ზოგი უნივერსიტეტთან არის ასოცირებული, ზოგი ჩემი სტუდენტი იყო, ზოგს როგორც იურისტი ისე შევხვდი მანამდე, ყველას არა. ნაწილს და ეს ადამიანები ნამდვილად პირველ რიგში არიან პროფესიონალიზმი და პროფესიონალები და კეთილსინდისირე ადამიანები. რომელსაც ყოლება ერთობაც. რა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთობაც ახსენეთ, თქვენ რო აი ვის შორისაც შედგება, სხვა შორის თქვენი კოლეგებისგან, აი მათ შორის ნიკა გვარამიანისგანაც მე მომისმენია ამ ეთერში, რომ გამსხვილება იქნება უდიდესი ალბათობით. ანუ 8 ივლისი იქნება გამსხვილების საწინდარი, ოღონდ ჯერ არ არის დაზუსტებული ვისთან ერთად. ანუ ამ ფორმულირებით შეგვიძლია მივიღოთ, რომ ეს არის თქვენი პასუხი. კი, მე თუ გნებავთ, არც ეს არის დასამალი, ჩამოვთვლი იმ პარტიებსაც, ვისაც ვესაუბრებით, მე საბოლოო ჯამში ვინ რა პოზიციას დაიკავებს და როგორი კონგუმით წარსდგებით, მე უბრალოდ ვსაუბრობ იმ. ხო, მეტნაკლებად ეგ ცნობილი საერთოდ რომ გირჩემეთი თავისუფლება, დროა საბოლოო. დროა, გირჩემეთი თავისუფლება, ევროპული საქართველო, ეს არის
ღირებულებებში ყველაზე მეტად ერთმანეთთან ახლოს ვდგავართ. მათ შორის აი თქვენ ახსენეთ ხომ განათლების მიმართულებით მუშაობთ, მე მომისმენია და მისაუბრია, ჩემი სტუდენტები არიან მაგალითად ევროპულ საქართველოში ნაცნობები და მეგობრები არიან თქო სხვადასხვა პარტიებში, სადაც ჩვენ ხშირად გვისაუბრია იმ საკითხებზე, პოლიტიკაში ყოფნამდეც და ახლა მით უმეტეს პოლიტიკაში ყოფნის პერიოდშიც. ამიტომ რაღაცეებში ჩვენ აი გენერალურ ხაზებში ჩვენ ერთმანეთს ვეთანხმებით. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ასე წავდგებით, საბოლოო სახით ეს გადაწყვეტილი, ამას მე არ ვადასტურებ, რომ ეს ფორმა უკვე და ასეა შედგენი, რომ ეს ყველა პარტია, რომელიც ჩამოთვალეთ, ერთად ვიქნებით, მაგრამ ეს არის ხალხი, ვისაც ჩვენ ველაპარაკებით და მოვიაზრებთ, როგორც არჩევნებამდე ერთი პარტიის სახით არჩევნებისთვის ბრძოლაში შესვლის პარტნიორებად, ხო, ეხლა კანონის მიხედვით სხვა არჩევანი არ გვაქვს, ისე რა თქმა უნდა შემდგომ, როდესაც დავამარცხებთ ბიძინა ივანიშვილს და ხელისუფლება ჩვენი დასალაგებელი იქნება, ვთქვათ, ოპოზიციური პარტიების, რა თქმა უნდა შემდგომშიც. აი ეს არის რა ჩემი პოლიტიკა მოულოდნელობებით არის სავსე და ვნახოთ 8 ივლისამდე არ არის ბევრი დრო, საინტერესო იქნება 8 ივლისი ნამდვილად როგორც არ უნდა დასრულდეს ეს პროცესი, როგორც მინიმუმ იმას გავიგებთ, რამდენი ცენტრი იქნება და უკვე ალბათ დისკუსია, სადაც მოხალთ იქნება შინაარსზე და იქნება პარტიულ პროგრამაზე, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი წინა საარჩევნო ეტაპის, ეს არის ფაქტი და ახლა მინდა გადავინაცხოთ უკვე საგარეო ველზე ვისაუბროთ, რაც არის უმნიშვნელოვანი, ეს იმიტომ რომ ყველაზე ხშირად რას ვიმეორებთ, ხო? და რაც არის რეალობა, ხო? ეს არის ის, რომ არჩევანია ევროინტეგრაციასა და რუსეთს შორის, ანუ არჩევანია ჩვენი ქვეყნის მომავალსა და დაღუპვას შორის და მართლა ასეთი ცხადი ჯერ არასდროს ყოფილა არჩევანი. აი ამ ფონზე ევროინტეგრაციის კონტექსტში რაც ხდება დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივი განცხადება იყო, ჩვენ არაერთი მოწოდება გვესმის, ხო, ევროპული ინსტიტუტების მხრიდან, რომ აი შეჩერდით და უბრუნდით ევროპულ სულას და ეს რუსული გზა არ წაგადგებათ. აი ამ პროცესში რა ხდება და კი გასაგებია, რომ არჩევნებზე ყველაველი ცვლილებებს, მაგრამ ქართულ ოცნებას აქვს ბერკეტი, რომ არჩევნებამდეც კიდე უფრო მეტად გააფუჭოს, ისედაც ძალიან გართულებული პროცესი, ხო? კი, პრინციპში აი აქ საგარეო და საშინაო საქმეები იმდენად გადაიხლართა ერთმანეთში, აი თქვენც რაც ახსენეთ, ხო, ქართულ ოცნებას ძალიან ბევრი რამის გაფუჭება შეუძლია, უკვე გააფუჭა და ძალიან ბევრი რამის გაფუჭება შეუძლია კიდე აი ამ 4 თვის განმავლობაში, თუმცა 26 ოქტომბერს არჩევნებში ოპოზიციის გამარჯვება რადიკალურად შეცვლის სიტუაციას და რეალობას და რატომ ამას ახსნი, მე არ მინდა ზედმეტად გავამარტივო საქმე, მაგრამ მეორეს მხრივ არც ზედმეტად მინდა გამოუვალ მდგომარეობად დაინახოს ხალხმა. უბრალოდ ამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ თავარია ახლა, აი ქალბატონი ეკაც საუბრობდა, რომ თითოეული ჩვენთაგანი მივიდეთ ურნებთან, ჯერ ხმა მივცეთ ევროპულ მომავალს ნებისმიერი ფორმით, რომელ ოპოზიციურ პარტიასაც უნდა აფიოთ პროდასალურ ოპოზიციურ პარტიას თუ გაერთიანებას და მე ეს ხმები დავიცვათ. აი არჩევნების დღეს ხმების დაცვა არის ყველაფრის გამოსავალი. მათ შორის საგარეო მიმართულებითაც, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურ პირობებში დასავლეთიდან ვიღებთ შემაშფოთებელ განცხადებებს, რომ საქართველო შორდება დასავლეთს. საქართველო შორდება დასავლეთს. მაგრამ ამის პარალელურად ვიღებთ კიდევ მიზეზს, კაფიოდ თქმულ მიზეზს, რატომ ხდება ეს ასე და ეს არის ერთადერთი მიზეზი, რომ ახლა საქართველოს ყავს ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში, რომელიც არის რუსული მართლობის გაგრძელება. თუკი ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი არ იქნება ხელისუფლებაში, საქართველო დაბრუნდება იქ, სადაც მისი ადგილია. შეიძლება გაცილებით მეტი შრომა დაჭირდეს, რადგან ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ განათლების მიმართულებით, იქნება ეს საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით თუ სასამართლო რეფორმები, ძალიან ბევრი საქმე იქნება, რომ აღმოფხვრათ ის ჩავარდნა, რომელიც ქართულმა ოცნებამ ბოლო წლების მართლობის პერიოდში განსაკუთრებით მიიტანა სახელმწიფო ინსტიტუტებზე, რა თქმა უნდა ბევრი საშრომი იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული ოცნების დამარცხების შემთხვევაში ჩვენ აღმოჩნდებით ისევ იმ გზაზე, რომელიც მიდის დასავლეთისკენ და რომელიც მიდის ევროპისკენ. ეს არ არის ჩემი როგორც პოლიტიკოსის განცხადება მხოლოდ, ამას ამ განცხადებას მე ვაკეთებ იმ მაღალი რანგის პოლიტიკოსების განცხადებების საფუძველზე, რომელიც ჩვენ დასავლეთიდან გვესმის, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები თუ ევროპის ქვეყნები, ხო? მაკრონის დონის, ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის და ასე შემდეგ, რომლებიც პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ქართული ოცნება არის მოსაშორებელი ხელისუფლებიდან იმისათვის, რომ საქართველო დაბრუნდეს განვითარების ბუნებრივ გზაზე, რომელსაც ისტორიულადაც მივყვებით და 90-იანი წლებიდან მოყოლებული
მიღებული, აი მართლა ვემსახურებით ნებისმიერი ხელისუფლება მათ შორის და ამაზე ერთუბნებად ცალკევისა. კი, და ეუთოს დეკლარაციაზეც, რეზოლუციაზეც მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ იმ დოკუმენტში ზუსტად ის ეწერა, რომ ქართული ოცნება ვნებს საქართველოს მათ შორის ავნუ რუსული კანონპროექტით და ამის გამო არ მოაწერეს ამ დოკუმენტს ხელი ქართული ოცნების წარგზავნილმა წევრებმა ორნი იყვნენ თუარცდები სამხარაძე და მაკა ბოჭორიშვილი თუ სწორად ვამბობ ხო პრინციპში და არ მოაწერეს ამის გამო აი ამ ჩანართის გამო დოკუმენტს ხელი სადაც იყო საუბარი უმნიშვნელოვანეს მოწოდებებზე მათ შორის რუსეთის მიმართულებით რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს ეხებოდა აი რამსძლია ოცნებისთვის რომ ხელმოუწერელი დატოვეს ეს უმნიშვნელოვანეს დოკუმენტი თუ ტექსტს გადავხედავთ, ეს ტექსტი არ არის ერთის მხრივ არის დაკონკრეტებული იქ საქართველოს მიმართულებით, პროეს ძალიან კარგია, მხარდაჭერა იგრძნობა, სადაც საქართველო წერია, იქ კაფიოთ იგრძნობა მხარდაჭერა, იგრძნობა კი არა პრინციპში შავითეთზე წერია, მათემატიკური სიზუსტი წერია ეს პრობლემები, რა ჩვენ გვაქვს და ის მხარდაჭერები, რასაც დასავლეთი გვიყენებს. ეს ერთი და მეორე, ჩემი აზრით რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეუთოს დოკუმენტში საუბარია ევროპის უსაფრთხოებაზე და აი ამ ევროპის უსაფრთხოების ფარგლებშია ნახსენები საქართველო. ანუ ეს იგივე ნარატივის გაგრძელება, რაც ლისაბონიდან თბილისამდე რასაც გულისხმობს, ანუ დასავლურ ცნობიერებაში ახლა უკვე საქართველო შედის, რუკა მაქვს ნანახი გერმანელების დახატული ადრე ძველი და ძალიან გერმანელებმა მაჩვენეს, აიო, გერმანელებს როდიდან შეყავხართ საქართველო ევროპის შემადგენლობაში, იმიტომ რომ შავი ზღვა და ცოტა აქეთ არის გადმოწეული და ანუ აი ამ ცნობიერებაში პოლიტიკურ ცნობიერებაში მოდი ესე თქვა, საქართველო უკარია ევროპის ნაწილი. ანუ ის განიხილება ევროპის უსაფრთხოების ყველა პრობლემასთან ერთად. ეს არის მიუღებელი ქართული ოცნებისთვის, რომელიც რუსულ საქმეს აკეთებს. ეს ძალიან კარგად ქვეტექსტებიც, მკაფიოდ დაწერილი ტექსტებიც გაშიფრული აქვს, ხო, როგორც რუსეთის უშიშროებაში ისე მერე საქართველოს, რომ ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ საქართველოს სულ უფრო და უფრო მეტად მიდის ახლოს დასავლეთთან. არა მხოლოდ ჩვენი სურვილია ახლა ეს უკვე, არამედ ეს უკვე შემდგარი რეალობა. კიდე ერთხელ გავიმეორებ, ეუთოს დოკუმენტში საუბარია ევროპის უსაფრთხოებაზე და ევროპის უსაფრთხოებაზე საუბარში მოხსენიებულია ის პრობლემები, რომელიც საქართველოში დგას. ანუ ევროპის პრობლემებად არის ტოლობის ნიშანი უნდა დავსვათ. საქართველოს პრობლემები ქცეულია ევროპის პრობლემებად. ამისთვის ჩვენ ძალიან ბევრი ვიშრომეთ, ვიომეთ და სისხლით ზღარეთ აი ამ ბოლო 200 წლის განმავლობაში განსაკუთრებით. ამიტომ ეს არაცნობს ქართულ ოცნებას. ხო და ამ ქართულ ოცნებას უარს რომ არა ვარ მე ევროპაო, ეს ამას ნიშნავს. მე ხელს ვერ მოვაწერ. იმიტომ კი არა რაც ქართულ ოცნებამ რაღაც მიზეზები მოძებნა. ის ჩანაწერი ვარ ყოფილიყო სხვა რაღაც მიზეს მოძებნი დაუცილებლად. ქართული ოცნება ამ დოკუმენტს ხელს არ აწერს, იმიტომ რომ არ ეთანხმება აი ამ მიდგომას. ევროპის და ქართულ ხალხის აი ამ თანხვედრას ამ საქართველოს ევროპის ნაწილობასთან დაკავშირებით. ეს არის მთავარი მიზეზი, რასაც არ მოაწერა და წარმოიდგინეთ, რას არ მოაწერა ხელი. არ მოაწერა ხელი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარებას, არ მოაწერა ხელის მოთხოვნას კიდევ ერთხელ, რომ გაიყვანოს რუსეთმა აქედან ჯარი და ამ შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ვანო სტუმრობისთვის და მადლობა ინტერვიუსთვის. ჩვენ ვანო წერეთელს უსმენდით ღამის მთავარის ფორმატში. ახლა ჩვენს ეთერში არის რეკლამის დრო და შემდგომ ძალიან საინტერესო ტრადიციული რუბრიკა ახალგაზრდების საკუთარი სათქმელით იქნება ღამის მთავარში. რამდენიმე წუთში ხვდებით ერთმანეთს.